2008 წლის 8 აგვისტო. პეკინი. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯორჯ ბუშმა ომის დაწყების შესახებ პეკინში შეიტყო, სადაც ის ოლიმპიური თამაშების გახსნაზე იმყოფებოდა. საქართველო ამერიკის მოკავშირე იყო და თეთრი სახლი ამ ქვეყანას განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევდა. ბუშისათვის საქართველოს უსაფრთხოება პრინციპულ საკითხს წარმოადგენდა. შეერთებული შტატები 2001 წლიდან იბრძოდა ავღანეთში. Это сам Цески, Эракис компания Шичай, то садат Цалянга учита. Соре дамитом, Ориета саммит лидан, Америкам ахали ахлу агмусаулури политики с Гатарева Дайцко. Ромелиц регион ши демократи ули реформевис хардачи разгулис хомда. Дай им обецлись ноемберши сакартвелоши вардебис революция мохта. Ахалгазрда, продасаблурат гантробилма джгупма, Михаил Саакашвилис метаурубит. Шидовияни революции сгзит, шецвало коррумпиребули хелисуфлеба да гамуацхада. Но квеканас царматебули демократии из магалита такцелда. Мовида джгупи абсолютурат. Касалур енезе мола параке реформаторебис, ромэтат хуасо, чуэн гуида Европис нацилю ход. Их садат сайту сахэмтипу арарсебуда, хо? Вардебис революции стала гадаето Украинас. Садац 2004 წელს, არჩევნების შედეგების გაყალბება ასიათასობით ადამიანმა გააპროტესტა. Შემდეგ ყირგიზეთს, მოლდოვას, ლიბანს, რეგიონში ცვლილებებისა და სიახლის ტალღამ გადაიარა. ამ მოვლენებმა დააფიქრა ვაშინგტონი ნატოს აღმოსავლეთით გაფართოების შესახებ. Украина და საქართველო საუკეთესო მასალა იყო სწორედ იმ პოლიტიკისათვის, რისი გატარებაც სურდა ამერიკას რეგიონში. Წარმატებული დემოკრატიული ქვეყანა საუკეთესო მაგალითი იქნებოდა აღმოსავლეთისათვის. ეს კარგად დაინახა მიხეილ სააკაშვილმა. სააკაშვილის გუნდი საქართველოს მომავალს ევროატლანტიკურ სივრცეში, ევროპის ნაწილად განიხილავდა და მზად იყო ყველა გამოწვევა მიეღო ამ მიზნის მისაღწევად. Ამასთანავე, აზერბაიჯანთან თანამშრომლობით, სააკაშვილს სურდა საქართველო დამოუკიდებელი ენერგოდერეფნის საკვანძო ნაწილად ექცია, რომელიც რუსეთის გვერდის ავლით ჯერ აზერბაიჯანის, შემდეგ კი შუა აზიის უზარმაზარ ენერგორესურსებს დასავლეთისაკენ გაატარებდა. Ჩვენი აზრით, თუ დემოკრატიის ეს ექსპერიმენტი არ იქნებოდა ტრიუმფალური საქართველოში, მაშინ სად უნდა ყოფილიყო წარმატებული ამ რეგიონში? Ნედლეული საიმისოდ, რომ რეფორმები ყოფილიყო წარმატებული არსებობდა და ჩვენ გვინდოდა, რომ ეს გამოსულიყო. ასე იქცა საქართველო ამერიკის უახლოეს მოკავშირედ რეგიონში. და აი საქართველოსაკენ დაიძრნენ უმაღლესი რანგის პოლიტიკოსები, გამოცდილი მრჩეველები, შეიქმნა ფინანსური დახმარების პროგრამები. Нахвилат შემდგარ სახელმწიფოს რეფორმების სასწაული უნდა მოეხდინა. Იგი უნდა გადაქცეულიყო მაგალითად ერთი მხრივ არასტაბილურ რუსეთსა და მეორე მხრივ სულ უფრო ფეთქებად ახლო აღმოსავლეთ შორის. Და მიხეილ სააკაშვილი თეთრი სახლის ვარსკვლავად ბიჭუნა და დემოკრატიის ექსპორტის მთავარ განსახიერებად იქცა. Ладоно президенту кетилеко скони мобрзанеба овалур кабинетчи. Маყოფილი ვარ ჩვენი დისკუსიის და მიხარია რომ შემიძლია მეგობარი გიწოდოთ. Конгрессменებმა ჰილარი კლინტონმა და ჯონ მაკეინმა 2005 წელს ის ერთობლივად წარადგინეს ნობელის პრემიაზე. იმავე წელს პირადად ჯორჯ ბუში ჩამოვიდა იმ საოცრების ანახავად, რომელსაც საქართველო ერქვა. ასიათასობით ადამიანმა მოიყარა თავი იმ დღეს თბილისში თავისუფლების მოედანზე, რომ მსოფლიოს ზესახმწიფოს ლიდერს მისალმებოდა. თქვენ ბევრი მნიშვნელოვანი გზით უწყობთ ხელს თავისუფლებას, მაგრამ უმთავრესი თქვენი მაგალითია. ბოლო თვეების განმავლობაში მსოფლიო გახდა იმედის მომცემი ცვლილებების მოწმე. ბაღდადიდან ბეირუთამდე და ბიშკეკამდე. მაგრამ სანამ მოხდებოდა მეწამული რევოლუცია ერაყში, ნარინჯისფერი რევოლუცია უკრაინაში, ან კედრის რევოლუცია ლიბანში, იყო ვარდების რევოლუცია საქართველოში. ეს ნამდვილი მოვლენა იყო.
სოფლიოს უძლიერესი სახელმწიფოს უპრეცედენტო მხარდაჭერა და მოკავშირეობა. ასეთი შანსი საქართველოს ასწლეულების განმავლობაში არ ჰქონია. ისტორიულად მას მხოლოდ დამპყრობლების მოგერიება უხდებოდა. ქართველები საერთაშორისო უსაფრთხოების პროგრამებში ჩაერთნენ. სამხედრო ქვედანაყოფები გაგზავნეს ავღანეთსა და ერაყში. დაიწყეს არმიის გადაიარაღება და წვრთნა. თუმცა რუსეთისათვის, სადაც დემოკრატია სახელმწიფოებრიობის მთავარ საფრთხეთაღ იქმება, მის საზღვრებთან ამერიკის შეერთებული შტატების გაძლიერება და ფერადი რევოლუციების გამარჯვება პრინციპულად მიუღებელი იყო. ადე რაღაცა გაჩნდა, რაც იყო აბსოლუტოდ ანგრევდა იმ კონცეფციას, რაც ჰქონდა პუტინს. ამიტომ ეს იყო რა თქმა უნდა იდეოლოგიური დაპირისპირება საქართველოს მხრიდან ერთმნიშვნელოვანი. ხა იმიტომ კი არა რომ პუტინს ჯიბრაში რო ჯიბრაში ჩიბშვიდა, იმიტომ რომ ეგრე გჯეროდა მართლა რომ ეს ასეა და დღესაც ესე მჯერა. ასე რომ მისთვის მან ესევე მიხვდა რომ აქ არის პრობლემა მისთვის სერიოზული. ჯერ კიდევ 1991 წლიდან, რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, საქართველო ამაოდ ცდილობდა თავი დაეღწია რუსული პოლიტიკური სივრცისათვის და კურსი დასავლეთისაკენ აიღო. ამის საწინააღმდეგოდ რუსეთი ახდენდა არეულობებისა და სამოქალაქო ომების პროვოცირებას. საქართველოს ორ რეგიონში, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში, მხარს უჭერდა სეპარატისტულ მოძრაობას და პირისპირებას უკეთებდა შეიარაღებულ დაპირისპირებას. 1992-93 წლებში მოახდინა მათი ოკუპაცია და სამშვიდობო ძალების სტატუსით იქ ჯარი შეიყვანა. ახლა კი საქართველოს შანსი მიეცა რუსული პოლიტიკური გავლენის შემცირებით, აღედგინა კონტროლი დაკარგულ ტერიტორიებზე და შემდეგ უკრაინასთან ერთად თავი შეეფარებინა ისეთი ძლიერი პოლიტიკური ბლოკისათვის, როგორიც ნატოა. ეს რუსეთისათვის უკვე მთავარ გამოწვევად იქცა. საქართველოსა და უკრაინაზე გავლენის დაკარგვას ის არ დაუშვებდა. იმპერიული სული რუსული პოლიტიკის მთავარი პარაგრაფია. რუსეთთან მეგობრობა ძალიან რთულია. დემოკრატიული ქვეყნების საერთო ენას ადვილად ძალიან სწრაფად პოულობენ. მაგრამ დემოკრატიისთვის რთულია საერთო ენის გამონახვა იმპერიულ კურსთან. ამიტომ ეს ურთიერთობები მე ვიტყოდი საჭიროებს მნიშვნელოვან გაუმჯობესებას. პუტინმა თქვა, რომ დემოკრატიული რევოლუციები ეს ამერიკის მოწყობილია. და მისი მიზანია რუსეთის დასუსტება. შესაბამისად საქართველოსა და უკრაინის წარმატება სულ ცოტა რუსეთის წარუმატებლობის ნიშანი იქნებოდა. ამ ორი ქვეყნის ნატოში გაწევრიანება კი რუსეთის დასასრულის დასაწყისი. ვლადიმერ პუტინი უშიშროების ოფიცერი იყო, რომელსაც საბჭოთა კავშირის დანგრევა მსოფლიოს გეოპოლიტიკურ კატასტროფად მიაჩნდა. მისი პოლიტიკა სწორედ რუსეთის ძველი გავლენის აღდგენას ითვალისწინებდა. შეგვიძლია განვიხილოთ მთელი რეგიონი და აღმოვაჩინოთ, რომ ბევრი ყოფილი საბჭოთა ქვეყანა და ახლა თავისუფალი სახელმწიფოები იყვნენ აღელვებულები იმით, თუ რა ხდებოდა რუსეთში. იმით, რომ შესაძლოა რუსებს ჰქონოდათ მათზე კონტროლის ხელახლა დამყარების მცდელობა. რუსეთს კავკასიაში სრული ჰეგემონობისათვის დამატებითი მოტივაციაც ჰქონდა. ამ შემთხვევაში ის მთლიანად ჩაიგდებდა შუა აზიისა და კასპიის ნედლეულის დასავლეთში გატანის გზებს. აზერბაიჯანში ძალიან ღელავდნენ და სურდათ მხარდაჭერის მიღება გასადენის მშენებლობისთვის. იმისთვის, რომ ამ რეგიონიდან გაზი სამხრეთ ევროპის გავლით მიეწოდებინათ. რუსეთი ამას ეწინააღმდეგებოდა, რადგან ის ხიდდა გაზ ევროპაში, აკონტროლებდა ბაზარს. მას მჭიდროდ ჰქონდა მოჭრილი ხელი ბაზარზე და არ სურდა შესაძლო კონკურენციის არსებობა. და დაიწყო დიდი გეოპოლიტიკური თამაში. დაპირისპირების მთავარ წერტილად საქართველოს კონფლიქტური რეგიონები იქცა, სადაც რუსებს ყველაზე დიდი გავლენა ჰქონდათ. აქ თანამდებობებზე რუსეთის მოქმედი გენერლები და ოფიცრები იყვნენ დანიშნული. სააკაშვილმა ბრწყინვალედ იცოდა ის სირთულეები, რაც ელოდა, თუმცა მის პოლიტიკურ გუნდს მიაჩნდა, რომ რუსეთისაგან გათავისუფლების გადამწყვეტი მომენტი დადგა და უკან დახევა აღარ შეიძლებოდა. რუსულმა სპეცსამსახურებმა დაიწყეს სეპარატისტების წვრთნა და აღჭურვა, რასაც საქართველოში ტერაქტებისა და დივერსიების მთელი სერია მოყვა. კონფლიქტურ რეგიონებში შეტაკებებმა ჩვეულებრივი ხასიათი მიიღო. საქართველოს ხელისუფლება ამოდ ცდილობდა კონფლიქტის ინტერნაციონალიზაციას,
და იქ საერთაშორისო დამკვირვებლების რაოდენობის გაზრდას. Махсус, Эутос министериали Брюсселში. Чемс რუს კოლეგას мистер Келинс ვეუბნებოდი. Თუ ღელავთ რომ ქართველები მოქმედებენ პროვოკაციულად სამხრეთ ოსეთში, რატომ არ შეგვიძლია მივიღოთ ისეთი ზომები, რომლებიც მოხსნის დაძაბულობას? თქვენ ამბობთ, რომ ქართველები თავიანთ სამხედრო დანაყოფებს ზრდიან სამხრეთ ოსეთში. ჩვენ ამას ვერ ხედავთ. რატომ არ შეგვიძლია გავზარდოთ ეუთოს დამკვირვებელთა რაოდენობა, რომ იყოს გამჭვირვალობა? მახსოვს საცოდავი კელინი, რომელიც სულ დღეში იყო, რადგან ოთახში ყველანი ამ არგუმენტს ვიშველიებდით და მასზე გაცემული მითითებები არაძლევდნენ მას საშუალებას ეთქვა. დასაკვირველია, ეს უნდა გავაკეთოთ, ეს ლოგიკურია. მისი პასუხი იყო: ჩვენ არ შევუშვებთ ეუთოს დამკვირვებლებს, რადგან არ გვინდა გამჭვირვალობა სამხრეთ ოსეთში. რუსეთმა საქართველოს გამოუცხადა ეკონომიკური ბლოკადა და შეწყვიტა ყოველგვარი პროდუქტის შეტანა. გაამკაცრა სავიზო რეჟიმი. დაიწყო რუსეთში მცხოვრები ქართველების დევნა და დეპორტაცია. საპასუხოდ საქართველომ რუსი სამხედროების შპიონაჟის ბრალდები დააპატიმრა. ასეთი რამ რუსებისათვის აქამდე არავის გაებედა. პუტინისათვის მიხეილ სააკაშვილი პიროვნულადაც მიუღებელ პერსონად იქცა. იყო ორი რამ. პირველი, საქართველოს ნატოში გაწევრიანების სურვილი. და როგორც კარგად იცით, სააკაშვილი მიუღებელი იყო პრეზიდენტ პუტინისთვის. ანუ მათ არ მოსონდათ საქართველოს მოძრაობა დასავლეთისკენ და ამავე დროს არ მოსონდათ ის პრეზიდენტიც, რომელიც ამ მოძრაობის განმახორციელებელი იყო. ასე რომ ეს ორმაგი არ მოწონება იყო. 2007 წლის მანძილზე, სანამ რუსეთი საქართველოსთან გამოუცხადებელ ომს აწარმოებდა, რუსეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის დაპირისპირება ახალ ფაზაში შევიდა. ამის მიზეზი კი კოსოვოს მოსალოდნელი აღიარება და აღმოსავლეთ ევროპაში ამერიკის ანტისარაკეტო სისტემის განლაგების პროგრამა გახდა. ანტისარაკეტო სისტემის დანერგვა ევროპის თავდაცვის გაძლიერებას ისახავდა მიზნად, თუმცა რუსები მიიჩნევდნენ, რომ მათ საზღვრებთან ასეთი შეიარაღება ქვეყნის უსაფრთხოებას ემუქრებოდა. კოსოვოს თემა კი მოსკოვისათვის რუსეთის წინააღმდეგ შეთქმულების ნაწილს წარმოადგენდა. კრემლში ამბობდნენ, რომ კოსოვოს აღიარების შემთხვევაში, თუ ისინი პასიურ პოზიციას დაიჭერდნენ, ამას რუსეთის მიამბოხე პროვინციაში, ჩეჩნეთში ახალი ომი, შემდეგ კი დასავლეთის მხრიდან ამ რეგიონის დამოუკიდებლობის აღიარება მოყვებოდა, რაც რუსეთის დაშლას გამოიწვევდა. ჩვენ საერთოდ არ გსვენიათ ევროპელებს? ორმაგი სტანდარტებით რომ უდგებით ერთი და იგივე საკითხების გადაწყვეტას მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში. ჩვენ აქვე აფხაზეთი, სამხრეთ ოსეთი, დნესტრისპირეთი გვაქვს. არსებობენ როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოები. ჩვენ სულ გვეუბნებიან კოსოვო განსაკუთრებული შემთხვევა. სიცრუეა ყველაფერი, არ არსებობს არანაირი განსაკუთრებული შემთხვევა. ჩვენ მომზადებული გვაქვს საშინაო დავალებები და ვიცით რასაც გავაკეთებთ. ვლადიმერ ვლადიმიროვიჩ პუტინ. ნატოს გაფართოება აღმოსავლეთით. ანტისარაკეტო სისტემის განთავსება ევროპაში. კოსოვოს აღიარება. შუა აზიის ენერგორესურსების რუსეთის გვერდის ავლით გატარება დასავლეთისაკენ. აი რა პრობლემები უნდა გადაეჭყვიდა პუტინს 2008 წლის დასაწყისში. დასავლეთისა და რუსეთის დაპირისპირებაში საქართველო ცენტრალურ როლს იღებდა. ეს იყო კოსოვო, ასევე ერაყი. და ვფიქრობ, რუსებს მიაჩნდათ, რატომ შეუძლია შეერთებულ შტატებს შეიჭრა, სადაც უნდა, რუსეთს კი არა. ამაზე უფრო მეტად რუსებისთვის მტკინეული იყო იმის შეგრძნება, რომ საქართველო რუსეთისგან მიტრიალდა, დასავლეთის და განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატებისგან. 2008 წლის 6 თებერვალს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე გრიგოლ ვაშაძე პრეზიდენტ სააკაშვილის დავალებით მოსკოვში გაემგზავრა. 21 თებერვალს დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის არაფორმალური სამიტის ფარგლებში საქართველოს პრეზიდენტი რუსეთის პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს უნდა შეხვედროდა. ვაშაძეს ოფიციალური შეხვედრების გარდა არაფორმალურადაც უნდა მოესინჯა ვითარება, რათა სააკაშვილი მომზადებული შეხვედროდა თავის კოლეგას. საერთოდ ყველა ეს შეხვედრა შეიძლება შეჯამდეს შემდეგნაირად და მე ეს პრეზიდენტს მოვახსენებ იმღამესვე ჩამოსვლისთანავე. პირველი ის, რომ აფხაზი სეპარატისტები და ოსი სეპარატისტები არ არიან. ეს პირველად მიუხედავად ჩვენი მცდელობისა,
საგარეო საქმეთა სამინისტროს დონეზე, საერთოდ სახელმწიფოებრივ დონეზე მოლაპარაკებების დროს ამ ასეთმა ფორმულირებამ პირველად გაიჟღერა. მეორე ის, რომ არც ერთი ომის შემდეგ ლტოლვილები და იძულებით გადაადგილებული პირები მთლიანად მთელი შემადგენლობით თავის საცხოვრებელ სახლებში არ დაბრუნებულან. და შესაბამისად მესამე იფიქრეთ აფხაზეთის გაყოფაზე. 17 თებერვალს კოსოვომ დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ხუთი დღის შემდეგ სააკაშვილი და პუტინი ერთმანეთს შეხვდნენ. საკმაოდ ძიმე შეხვედრა იყო მაშინ. პირდაპირ თქვა, რომ კოსოვო იყო რუსეთისთვის, ესე იგი, დასავლეთის მხრიდან გაწნული სილა და რუსეთი მზად არის ამას უპასუხოს ადეკვატურად. ერთი ტერიტორიის მიერ სამხრეთ გამოცხადებული დამოუკიდებლობის აღიარების გამო, რომელიც ცნეს მესამე სახელმწიფოებმა, რუსეთმა პასუხი საქართველოს უნდა აგებინოს. რასაც პუტინმა უპასუხა დიახ, ესე იქნებაო. მერე შევეცადეთ აგვეხსნა, რომ თუ შენ ეხმარები სეპარატის ცხინვალში, ცხინვალიდან 70 კილომეტრში სეპარატის ვერ შეებრძოლები. და ამაზე ძალიან ისე აგდებით გაიცდა და თქვა, რომ ჩრდილოკავკასიაში სეპარატიზმი აღარ არსებობს, არის რამდენიმე ბანდიტი, რომელსაც ჩვენ ძალიან ადვილად მოულით და ესეც სპეციფიური ჟესტი გააკეთა მაგიდაზე, ესეც კი პუტინი დაარტყა. ამიტომ მაგ არგუმენტს ნუ გვეუბნებით, ჩვენ სეპარატიზმის არ გვეშინია. რუსეთ-საქართველოს ურთიერთობების ცივილიზებულ კალაპოტში გადაყვანა შეიძლება მოხდეს მხოლოდ იმ პირობით, რომ ჩვენ ვარს ვიტყვით ჩვენ საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებზე, მათ შორის ნატოში გაწევრიანებაზე. ეს ხო შეკითხვა. რაზეც პუტინმა უპასუხა, თქვენ არავინ არ გეკითხებათ. ტერიტორიალურ ცენტრს целостности независимости единственной красной линии для нас. А за эти можно обо всём договариваться. Но мере мой лапарго, разве гина? Эсто амаш то мокцемт. იმიტომ რომ ნატოს უკავშირებ, ხო? რასაც ნუ მინიშნება იყო, რომ მოდის ყველაფერზე დაველაპარაკოთ, ოღონდ ამ წითელ ხაზს ნუ გადაკვეთავთ და ესაა სააკაშვილი თავზე და ნატოს უარს ხო? აი ესე ხო, აი სიტუაცია უწერია დიას, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება მას ისე გაეგო, რაც რომ ჩვენ ეუბნებით, რომ კაი, ნატოს უარს უკავშირებ, ამერიკელები, თუ ამერიკელები თავზე აღიარებენ ჩვენ ტერიტორიას, თქვენც აღიარეთ და დაველაპარაკოთ რა. რასაც პასუხობს პუტინი, ეგ იმ ჩაწერა. Мы не уполномочены решать вопрос обмена НАТО и вашей ориентации на вашей территории. У вас все равно втащат в НАТО, разместят на вашей территории ракеты, которые будут нацелены на Россию. Если ты рагаться говорит, хватит, хватит, мы говорим, парни, как мы демен, за амбер, как рагаться, что мы, я не запирываю, сразу слово. Мы, а теперь как сразу пидем, мы чем запирываем, чего слово, поясни. Михаил Саакашвили, Московидан, зиме штабеш телепевич самовида. Тумца ман и цода, რომ საქართველო მარტო არ იყო. ვაშინგტონი ცდილობდა მოვლენებზე კონტროლი ხელიდან არ გაეშვა. საქართველოს მაგალითზე უნდა გარკვეულიყო, რამდენად შესწევდა ძალა დასავლეთს კვლავინდებურად განევრცო დემოკრატიული მშვიდობა აღმოსავლეთში და იმავდროულად რუსეთთან სასიკეთო მრავალმხრივი პარტნიორებისათვის მიაღწია. მე ვიყავი ერთადერთი ოფიციალური პირი, დიპლომატი, ვინც ამ პერიოდში ინარჩუნებდა კონტაქტს ელჩთან, გაეროში, ბატონ ჩურკინთან. და ჩემს შეკითხვებზე ესეთი პასუხი გამცა, რომ ჩვენ არ ვაღიარებთ, გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ საპასუხოდ კოსოვოს აღიარებს, ჩვენ არ ვაღიარებთ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობას, მაგრამ დავიწყებთ მათთან კონტაქტების გაღრმავებას. ერთადერთი შემთხვევა, როდესაც ჩვენ შეიძლება ვაღიაროთ აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი, იმ შემთხვევაში მოხდება, თუ კი თქვენ დაიწყებთ ომს. 6 მარტს რუსეთმა აფხაზეთს ეკონომიკური სანქციები ოფიციალურად მოუხსნა. 13 მარტს რუსეთის დუმამ განიხილა სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის თხოვნა ეცნო მათი დამოუკიდებლობა. 21 მარტს კი დუმამ მთავრობას მისცა რეკომენდაცია ეღიარებინა ამ ორი რეგიონის დამოუკიდებლობა. თუმცა თბილისიც საპასუხო მოქმედებისათვის ემზადებოდა. აპრილის თვეში ბუქარესტში ნატოს სამიტი უნდა გამართულიყო, სადაც საქართველოსა და უკრაინისათვის პარტნიორობის სამოქმედო გეგმის მიცემის საკითხი იხილებოდა. ამ პროგრამაში ჩართვა ნატოს წევრობამდე ერთი ნაბიჯის დარჩენას ნიშნავდა. ჯორჯ ბუშს მიაჩნდა, რომ საქართველო და უკრაინა დიდ რისკზე მიდიოდნენ, როდესაც ჩრდილოატლანტიკური ალიანსის სასარგებლოდ გააკეთეს არჩევანი და ნატოც ადეკვატური უნდა ყოფილიყო მათ მიმართ. თავარი პოლიტიკური ჭიდილი სწორედ ამ სამიტის ირგვლივ გამართა.
Unda vtkvaro prezidenti Bushi iko ganzqopili sabzoluelad. Arasodes damavisqdeba Bukarestis samitze, rodesats midioda im vakhshamze. He was going into that evening. Sadatsoda miegot gadatsqotilebebi. At which the decisions were going to be taken. Man shemomkheda da tkva. Me vapirep gijivit brzolas. შესაძლოა სხვა სიტყვა თქვა, ვიბრძოლებ შეშლილივით. Თუ შესაძლოა სხვა სიტყვა, ვიბრძოლებ ჯოჯოხეთივით. იმისთვის რაც მჯერა რომ სწორია, სწორი კი ისაა რომ საქართველო მიიღოს ნატოში გაწევრიანების შანსი, როდესაც ის დააკმაყოფილებს მიღების კრიტერიუმებს. თუმცა ნატოში აზრები ორად იყო გაყოფილი. თუ ამერიკელებთან ერთად ბრიტანელები და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები მხარს უჭერდნენ საქართველოსა და უკრაინის ნატოში ინტეგრაციას, გერმანელები თავს იკავებდნენ. ისინი ფიქრობდნენ რომ ეს რუსეთს გააღიზიანებდა. სამიტამდე ერთი კვირით ადრე სააკაშვილი თეთრ სახლს ეწვია. სანამ შევიდოდი ბუშთან, დილას 8 საათზე და ამერიკა კანცლერმა მერკელმა ბლერჰაუსში, ეს არის რეზიდენცია ამერიკის პრეზიდენტის ოფიციალურ სტუმრების, კიდევ თეთრ სახლს მეორე მხარეს, დილის 8-ის ნახევარი იყო ასე და მითხრა რომ ეხლა ვიცი რომ შედიხარ, 10 საათზე იყო შეხვედრა, მაგრამ რაც არ უნდა დაკვირდეს ბუშმა, იცოდე რომ გერმანია არ დაუჭერს ხარს მაპს ბუკარესტში. Skinny. Skinny. You want to wait? მუშაობთ, თქვენ მიიღებთ აუცილებლად მაპს, აუცილებლად გახდებით ნატოს წევრები და ყველაფერი მიდის გეკვით. ჯერა რომ ნატო იხეირებს საქართველოს ევროპით. ჯერა რომ საქართველო იხეირებს ნატოში ყოფნით. უთხარი პრეზიდენტს რომ ეს იქნება მესიჯი, რომელსაც წავიღებ ბუქარესტში. ასე რომ, ბატონო პრეზიდენტო, მადლობა მოგზანებისთვის. საქართველოს დელეგაცია დაიმედებული წამოვიდა ვაშინგტონიდან. Дай, 2 აპრილს ბუქარესტში ნატოს სამიტი დაიწყო. ამერიკის, ბრიტანეთის, კანადისა და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებისგან განსხვავებით, გერმანელები ისევ კატეგორიულად ეწინააღმდეგებოდნენ საქართველოსა და უკრაინისათვის სამოქმედო გეგმის მიცემას. საფრანგეთის პრეზიდენტს ნიკოლას სარკოზის ორჭოფული პოზიცია ეჭირა და ამბობდა, რომ თუ მერკელს დაიყოლიებდნენ, ისიც დათანხმდებოდა. გერმანია მოქმედებდა რუსეთთან ურთიერთობის დაძაბვის შიშიდან გამომდინარე. გაზპრომის შიშიდან და იქიდან გამომდინარე, თუ რა გავლენა ჰქონდა გაზპრომის მონოპოლიას და ბუნებრივი აირის პასებს მთელს გერმანულ ინდუსტრიაზე. ასევე რუსეთთან ეკონომიკური ურთიერთობის გაუმჯობესების სურვილიდან გამომდინარეც. ამას კი საფრთხე შეექმნებოდა, თუ რუსეთი გაბრაზდებოდა იმის გამო, რომ საქართველო ნატოს წევრი ხდებოდა. აზრთა სხვადასხვაობა იმდენად დიდი აღმოჩნდა, რომ ქვეყნების ლიდერები მთელი ღამის განმავლობაში ვერ შეთანხმდნენ. ასეთი რამ ნატოს სამიტის ისტორიას არ ახსოვდა. ჩვენი ზოგადი არგუმენტი იყო, რომ საქართველო არის დამოუკიდებელი, სუვერენული, უნდა ნატოს წევრობა და არავის შეუძლია ნატოს წევრების გარდა ამ გადაწყვეტილებაზე ვეტოს დადება. ეს იყო ძირითადი ფუნდამენტური არგუმენტი და კიდევ, თუ ვაპირებთ რუსეთთან ურთიერთობის წარმართვას შორეულ პერსპექტივაში, რუსეთი უნდა მიეჩვიოს საზღურებთან ნატოს წევრების ყოფნას და უნდა გაითავისოს, ის უკეთესია, უფრო დაცულია, მისი სამეზობლო უფრო მეგობრულია, თუ მისი მეზობლები ნატოს წევრები არიან. გერმანელები ამბობდნენ, რომ სამოქმედო გეგმის მიცემა ნაადრევია. ჯობს რუსეთი რომ არ გაღიზიანდეს, უფრო მოკლე ნაბიჯებით იარონ ამ ქვეყნებმა ნატოსა. შუა ღამის 3 საათზე პრეზიდენტებმა საგარეო საქმეთა მინისტრებს გადააბარეს საკითხი. როცა შევიდნენ ძირითად გადაწყვეტილების მისაღებად, მე რამდენიმე საგარეო მინისტრთან მქონდა მესიჯებით მიმოწერა, რომ იქიდან შიგნიდან დარბაზიდან მიგზავნიდნენ მესიჯებს, რა მდგომარეობა იყო და მე აქედან ვეხმიანებოდი მესიჯებით, რომ თქვათ, რა არგუმენტები შეიძლება და მოეყვანათ დამატებით კიდე ჩვენ დასაცავად. საბოლოო შეთანხმებას დილის 8 საათზე მიაღწიეს. საქართველოს და უკრაინას სამოქმედო გეგმას არ აძლევდნენ. თუმცა ჩანაწერი კეთდებოდა რეზოლუციაში, რომ ამ საკითხს დეკემბრის თვეში დაუბრუნდებოდნენ. ეს ფორმულირება საქართველოს მოკავშირე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების ლიდერებისათვის მოულოდნელი აღმოჩნდა. შეხვედრის დროს აღმოვაჩინე, რომ დიდმა ქვეყნებმა
Америкის შეერთებულმა შტატებმა, გერმანიამ, საფრანგეთმა და სხვებმა უკვე გამართეს შეხვედრა წინაღამის. Да ვინახე რომ Ანგელა მერკელს ხელში აქვს რაღაც პურცელი საკითხზე კენჭის ყრის დაწყებამდე. გამოვარტვი მერკელს ის რეზოლუცია, რაც უნდა ვაღიარო, არ იყო ჩემი მხრიდან ლამაზი საქციელი. ავდექიდან მივედი პრეზიდენტ ბუშთან, რომელიც ნატოს გენერალური მდივანის გვერდზე იჯდა. Да вкითხე. Ბატონო პრეზიდენტო, ეს არის რაზეც შეთანხმდით და ამაზე უნდა ვუყაროთ კენჭი? მიპასუხა, რომ ეს არის საუკეთესო რაზეც მოხერხდა შეთანხმება. ვუთხარი, რომ ეს შემთხვევის მიუღებელია. სხდომა ისევ შეწყდა და შესვენება გამოცხადდა ერთი საათით. ლიტვის, პოლონეთისა და რუმინეთის პრეზიდენტები საკითხის დეკემბრისათვის გადადებას კატეგორიულად ეწინააღმდეგებოდნენ. Сад არის ის? Президенте? Იგით არის, ველოდება. Карги, карги, აუცილებლად. საქართველოს დელეგაციის წევრები დარბაზის გარეთ ცდილობდნენ გაეგოთ რა ხდებოდა დახურულ სამიზე. გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი მიუახლოვდა პოლონეთის პრეზიდენტს, ლეხ კაჩინსკის და კითხა, თუ რა შეხედავდა ის გამოსავალს. შემდეგ ოთხი ქვეყნის მეთაური წრიულად დაჯდა და დისკუსია ხელახლა დაიწყო. ჩვენ დაჟინებით ვცდილობდით მიზნის მიღწევას. გვინდოდა რომ ყველა სიტყვა შეგვეცვალა. გადაგვეწერა ისე, რომ მოგვეახლოვებინა ნატოში მოწვევის თარიღი. საბოლოოდ ფიქრობ შევძელით მისაღები ტექსტის მოძებნა და შეხვედრაც გაგრძელდა. მე ვბრუნდებოდი დარბაზში და გზად ვუთხარი მერკელს, წუხარ რომ ასეთი აჟიოტაჟი შევქმენი. მან მითხრა, არა უშავს. მე მესმის თქვენი პოზიციის. თქვენ იცავდით პრინციპებს. ჩვენ უფრო პრაქტიკულები ვეყავით, ფიქრობდით უკეთესი იქნებოდა შემდეგ შეხვედრაზე გადაგვეწყვიტა. თქვენ კი იმისთვის იბრძოდით, რომ ეს მომხდარიყო აქ, ბუქარესტში. საბოლოო ვერსიით, რეზოლუციაში გაჩნდა ჩანაწერი, რომ საქართველო და უკრაინა აუცილებლად გახდებოდნენ ნატოს წევრები. თუმცა თარიღი, რა თქმა უნდა, დათქმული არ იყო. გერმანია არ იყო თანახმა. Арц Европис სხვა ქვეყნები. Америкელებიც არ იყვნენ ზედმიწევნით ზუსტები. როდესაც გინდა გახდე ნატოს ახალი წევრი, უნდა აკმაყოფილებდე ორ კრიტერიუმს. პირველი, ალიანსს უნდა მოუტანო მეტი დაცულობა. მეორე, არ უნდა მოუტანო პოტენციური პრობლემები. ასე რომ, საქართველოს მსგავს ქვეყანას, რომელსაც ჰქონდა სასაზღვრო პრობლემები ორ რესპუბლიკასთან, რომლებსაც არ აღიარებდნენ ან აღიარებდნენ ერთნი და არ აღიარებდნენ მეორენი, დაცულობაზე მეტად ამას ალიანსისთვის მოქონდა დაუცველობა. ბუქარესტ სამიტი იყო გადამწყვეტი და რაც სამიტის შემდეგ იყო, ისიც გადამწყვეტი იყო. და მაგალითად, სამიტზე როცა ბუშმა მითხრა, რომ კარგი ჩანაწერია საბოლოო ჯამში და პრინციპში ესეც იყო, და გადიდე იმიტომ, მაგრამ იუშენკომ რაღაც გაურკვეველი კომენტარი მიცა, თქვა. და ეხა მთავარია ყველას გუთხრათ, რომ მაინც წარმატება არისო. და იქნებ შენც გახვიდე და თქვა, რომ მე ვუთხარი, მე აუცილებლად გავალ და ვიტყვი, მაგრამ შენ რო ჩახვალ აქენა სოჩაში. სოჩში მიდიოდა და თავიდან ეს იყო ჩაფიქრებული, რომ სოჩში მიდიოდა მე ბუშტი პუტინის დასაწყებლად. ძალიან გთხოვ, პრესკონფერენციას თუ გავხვალე, პირსი ზღვას რო უყურებ, მარცხნივ ხელი გაიშვირე და თქვი, რომ აი ხარ აფხაზეთი, საქართველო და საქართველოს ტერიტორია არის ხელშეუხება. ერთ ფრაზად. Ну ეს ფრაზა არ იყოფილა ნათქვამი, შიგნით იყო ამაზე ლაპარაკი, მაგრამ როგორც ვიცი, მაგრამ ნუ პუტინი იყო შიგნით ძალიან აგრესიული ამ შეხვედრაზე. პუტინი იყო რთულ მდგომარეობაში. მას ჰქონდა შეგრძნება, რომ ჩვენ ვატყუებდით. ფიქრობდა თითქოს დავპირდით, რომ ნატო პოლონეთის და ჩეხეთის საზღვრებს მიღმა არ გაფართოვდებოდა. ანუ ეს პროცესი არ შეეხებოდა იმ ქვეყნებს, რომლებიც საბჭოთა კავშირის წევრები იყვნენ.
his the past part of the Soviet Union. НАТО-ს გადაწყვეტილებაზე რუსეთის რეაქცია იმავე საღამოს გახდა ცნობილი, როდესაც პუტინი ბუქარესტში ნატო-რუსეთის საბჭოს სხდომაზე ჩამოვიდა. პუტინის ხეფერთან შეხვედრაზე დაგვიანებით მივიდა. Თუმცა იმავე დღეს ხელი მოეწერა რუსეთსა და ნატო-ს შორის შეთანხმებას, რითაც რუსეთის გავლით შესაძლებელი ხდებოდა ავღანეთში ნატო-ს ტვირთების გადაზიდვა. ვლადიმერ პუტინმა საბჭოს წინაშე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა, რომ მოსკოვი კმაყოფილია უკრაინისა და საქართველოს მიმართ მიღებული გადაწყვეტილებებით. წინააღმდეგ შემთხვევაში რუსეთი ხელს არ მოაწერდა ამ ხელშეკრულებას. პრესკონფერენციაზე კი ღიად განაცხადა. ჩვენ საზღვრებთან ძლავრი სამხედრო ბლოკის გამოჩენა, რომლის წევრთა მოქმედებაც რეგულირდება მათ შორის ვაშინგტონის ხელშეკრულების მეხუთე დავით. Русетчи акмули იქნება როგორც ეროვნული უსაფრთხოებისთვის შექმნილი პირდაპირი საფრთხე. განცხადებები იმის შესახებ, რომ ეს არაა მიმართული რუსეთის წინააღმდეგ, ვერ დაგვაკმაყოფილებს. ფიქრობ, ეს იყო უდიდესი შეცდომა ნატოს მხრიდან. რუსეთისთვის ცხადი იქნებოდა, რომ საქართველო ადგას ნატოს წევრობის გზას და ბევრად გაცილებით რთული გახდებოდა საქართველოში შეჭრა. თუმცა გადაჭრით ამის ხმა შეუძლებელია, შესაძლოა მათ ეთქვათ, ეს არ გვაღელვებს, ნებისმიერ შემთხვევაში მაინც შევიჭრებით, მაგრამ საქართველო ნატოში რომ ყოფილიყო, რუსეთი არასოდეს გადაწყვეტდა მის ტერიტორიაზე შეჭრას. ზოგიერთი ევროპელი ლიდერის სიმხდალემ და ზოგიერთი ევროპელი ლიდერის ჯუჯობამ ომი გახადა შესაძლებელი. პუტინმა მიიღო კოშმარული სიგნალი და ჩვენ არ მივიღეთ არაფერი. ფორმულირება საქართველო და უკრაინა, თუ საქართველოს კიდე მოინელებდა რუსეთი და უკრაინა აუცილებლად გახდება ნატოს წევრი, რუსების მიერ იყო აღთქმული როგორც დაპირება, რომ ჩვენ შეიძლება, არ ვიცი, მაბს გადავახდეთ. ამიტომ ის გეგმა, რომელიც მათ ჰქონდათ უკვე ჭადრაკის პარტიასავით შედგენილი, ყოველი სვლა გათვლილი, მოფიქრებული და უკან სამხედრო ძალით გამაგრებული, ეს ამოქმედდა ამ ფორმულირების გამოცხადებისთანავე. საქართველოს საკითხი 2008 წლის ბოლოს უნდა დაბრუნებულიყო ნატოს დღის წესრიგში. სწორედ 2008 წლის ბოლომდე უნდა გახსნილიყო კვანძი. ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის სამიტიდან 10 დღეში, 16 აპრილს, პუტინმა საგარეო საქმეთა სამინისტროს დაავალა აფხაზეთს დახმარებოდა. 16 აპრილის ეგრეთ წოდებული დადგენილება, ფაქტიურად აღიარება იყო. ყველაზე საშინელება ის იყო, რომ თარიღს ნუ მკითხავთ, ამას სხვა მნიშვნელობაც აქვს ამ თარიღს, ამიტომ არ გეტყვით თარიღს. რუსეთის ოლქში მომადგა, მოვიდა ჩემთან აპრილში და თხოვა კონფიდენციალური შეხვედრა, რაც რა თქმა უნდა მე გავაკეთე, და მან მაცნობა, რომ მოსკოვიდან თხოვეს, რომ მას ჩემთვის გადმოეცა, რომ საქართველოს ყველა საკითხი გადასულია გენერალური შტაბის კომპეტენციაში, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს არავინ არაფერს აღარ ეკითხა. რუსებმა სამხედრო კონტინგენტი გაზარდეს აფხაზეთში, დაიწყო რეგიონის მილიტარიზაცია. 20 აპრილს რუსულმა სამხედრო თვითმფრინავმა აფხაზეთში ჩამოაგდო ქართველების უპილოტო მზვერავი საფრენი აპარატი. მოსკოვს არ სურდა მსოფლიოს დაენახა, რას აკეთებდა იგი იმ რეგიონში, სადაც სამხედრო კონტინგენტს უკანონოდ ზრდიდა. აპრილშივე, რადგან ვითარება ძალიან დაიძაბა, ამერიკის ელჩმა საქართველოში ჯონ ტეპტმა საქართველოს ხელისუფლებას ოფიციალურად აცნობა, რომ შტატები კონფლიქტურ რეგიონებში საქართველოს მხრიდან ძალის გამოყენების წინააღმდეგია. რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა დაიწყეს რკინიგზის აღდგენა ენგურის ხიდისაკენ. უდაუთის სამხედრო ბაზაზე საიდუმლოდ განათავსეს ტაქტიკური დანიშნულების სარაკეტო კომპლექსი. Товарищ старший лейтенант, объясните, какой груз везли? Было ли это согласовано с грузинской стороной? Какой груз везли? Что за груз? И было ли это согласовано с грузинской стороной? Саакашвили ხედავდა, რომ აფხაზეთში საქართველოს შანსები პრაქტიკულად ნულს უახლოვდებოდა. მოხდა შეტაკება ქართულ და რუს სპეცრაზმელებს შორის. 2006 წელს დაკვირვებული თვალი მარტივად აღმოაჩენდა, რომ იქ იყო რაღაც ომამდე უკუთვლის მსგავსი. როგორც ჩვენს მიერ მომზადებული ანგარიშის ისტორიული ნაწილის ავტორმა უვე ჰალბახმა დაწერა.
ომის დაწყებას თითქმის აღარაფერი აკლდა. Передайте вашему генералу, господину Чабану, что объявляю я его нежелательной персоной в Грузии. В ближайшие дни он пусть покинет территорию Грузии. Я вам сообщаю, что Сухуми – это такая же Грузия, как Ганмухури, как Зугдиди, как Тбилиси. Сакартвело Русети с уртиертобепши, чуэн натлат хедавдит. Имис магиратром, гомареобис дамшу дебис мцделобеби опелиго, адгели хонда эртгвар пинг-понгс риторикаши. Арсту мегобрул риторикаши, ромелмац шеуцго хели, мдгомареобис эскалациас. Викроб, Саакашвили ико, ара прогнозировать президенты. Ძლიერი პიროვნება, მაგრამ ზოგჯერ არც თუ კეთილგონიერი. Არ მინდა დავადანაშაულო, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ შეეძლო რაღაცების სხვაგვარად გაკეთება. Მას ძალიან უყვარდა ფაქტები და უყვარდა გადაწყვეტილებების მიღება ფაქტებიდან გამომდინარე. Თუმცა ხანდახან საჭიროა იყო უფრო მახვილგონიერი იმ საკითხებთან მიმართებაში, რომლებიც დაკავშირებულია საერთაშორისო თანამეგობრობასთან. Მაშინ, როდესაც სხვებმა უნდა მოქცენ ის, რაც გინდა, არ უნდა ეცადო მათ დავალდებულებას. Რადგან ადამიანებს არ უყვართ, როდესაც ზეწოლას განიცდიან. Და პრეზიდენტი ამას მეტნაკლებად ცდილობდა. 2008 წლის გაზაფხულზე რუსეთში პრეზიდენტად აირჩიეს პუტინის პროტეჟე დიმიტრი მედვედევი, ხოლო პუტინი პრემიერი გახდა. რეალური სადავეები ისევ ყოფილ პრეზიდენტს ეპყრა. თუმცა თბილისში იმედის ნაპერწკალი მაინც გაჩნდა. იქნებ მედვედევთან მოეძებნათ საერთო შეხების წერტილები და რუსეთ-საქართველოს უკიდურესად დაძაბული ურთიერთობა როგორმე მოეწესრიგებინა. 6 ივნის საქართველოს დელეგაცია პეტერბურგში დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის სამიტზე გაემგზავრა, სადაც დიმიტრი მედვედევსა და მიხეილ სააკაშვილს შორის შეხვედრა უნდა შემდგარიყო. Რა თქმა უნდა, ვიცით, რომ მედვედევი იყო სრული არარაობა, მაგრამ მეორე მხრივ ფიქრობთ, რომ რუსეთის ისტორიაში ყოფილა შემთხვევა, მაგრამ ხრუშჩოვი იყო ძალიან სუსტი და მერე უცებ რაღაცა გახდა. ბრეჟნევი იყო ძალიან სუსტი და რაღაცა გახდა. ეს დახურულ სისტემებში ესე ხდება ხოლმე და ფიქრობთ, რომ ამან შეიძლება უცებ ხა გამოიჩინოს და თავის პატრონზე აღიროს. Рад возможности встретиться с вами и пообщаться. Филапаракес экономикур განვითარებაზე, ინფლაციაზე, იმაზე რამდენი ჩაიდება ჩვენი ის საქართველოს ისე როგორც რუსეთის მთავარი ეკონომიკური პრობლემების გადალახვაში, ანუ მუშაობის გადალახვაში, განვითარებაში, ახალი ტექნოლოგიების ათვისებაში, ამ შემდეგ სანამ თვითონ მედვედევმა ვერ მოითმინა და დაიწყო ოკუპირებულ ტერიტორიებზე საუბარი. ვაშინ საქართველოს პრეზიდენტმა, იქ ჩვენ ვიყავით, სამნე ვიყავით, რუკამ მემედო მუხლებზე, თხოვა ეს რუკა, გაშალა და ჩაუტარა ლექცია იმაზე, რას წარმოადგენს დღევანდელი აფხაზეთი, რას წარმოადგენს ეგრეთ წოდებული სამხრეთი ოსეთი, რა არის მოსახლეობა, სად არიან ისინი განლაგებული, სად არის რუსული სამხედრო ბაზები, რამდენი ადამიანი იქნა განდევნილი რუსული ჯარის მიერ სეპარატისტული ბანდ ფორმირებების გამოყენებით ამ ტერიტორიებიდან და ასე შემდეგ. ეს მართლაც პირველი შეხვედრა იყო? პირველი კონტაქტი? მე მას სიტყვასიტყვით ვუთხარი, რომ მე პირადად, როგორც რუსეთის ფედერაციის ახალ პრეზიდენტს, არ მაქვს ურთიერთობების არანაირი ტვირთი, პერსონალური შეფასებები, რაღაც ემოციები, რომლებიც ადამიანებს შორის ყოველთვის შედება. მზად ვარ გავაკეთო ყველაფერი, რომ შევეცადოთ პრობლემის შვიდობიანი საშუალებებით მოგვარებას. ფიქრობდი, რომ ამის შესაძლებლობები დაკარგული არ არის. იმის მიუხედავადაც კი, რომ მდგომარეობა ძალიან რთული იყო. მეც მითხრესდი, ახ მზად ვარ მდგომარეობის შვიდობიანად მოგვარებისთვის. თქვენი დიდი იმედი მაქვს, ძალიან მინდა ამის მიღწევა. ქართული დელეგაცია რუსეთიდან ოპტიმისტური განწყობით წამოვიდა. შეთანხმების სამეფო. ქართველებს უნდა მოემზადებინათ მრავალმხრივი წინადადებათა პაკეტი, რომლის გადაწყვეტაზეც ორი ქვეყნის დიპლომატები დაეწყებდნენ მუშაობას. საბოლოოდ კი დაახლოებით ერთ თვეში სააკაშვილი და მედვედევი უკვე კონკრეტული საკითხების გადასაჭრელად შეხვდებოდნენ ერთმანეთს. არაჩვეულებრივი განწყობით გამოვედით იქიდან, იმიტომ რომ კიდევ ორ რაღაცაზე შედგა მოლაპარაკება. პირველი ის, რომ სრულფასოვანი შეხვედრა იქნებოდა აგვისტოს შეხვედრამდე ასტანაში, მეორე ის, რომ
თქვენ მონამორჩილს მოსკოვში უნდა ჩაეტანა იმ იდეების ჩამონათვალი, რომელიც ჩვენი თვალსაზრისით ხელ შეუწყობდა საქართველო-რუსეთის ურთიერთობების ციხიდან გამოყვანას. Რა შეიძლებოდა რუსეთისათვის შეეთავაზებინათ, რომელიც ამ დაძაბულ სიტუაციას განმუხტავდა? 21 ივნის მოსკოვში ხელით ჩაიტანეს საიდუმლო დოკუმენტი, რომელიც თბილისის მიერ აფხაზეთში კონფლიქტის მოწესრიგების ხედვას წარმოადგენდა. საქართველოს თავაზობდა რუსეთს სამშვიდობო ძალების გადაყვანას მდინარე ენგურიდან მდინარე კოდორამდე. ამ ტერიტორიაზე შეიქმნებოდა თავისუფალი ეკონომიკური ზონა ქართულ-აფხაზური შერეული ადმინისტრაციით. აღდგებოდა რკინიგზის ხაზი მოსკოვი-თბილისი-ერევანი. გაიხსნებოდა სოხუმის პორტი. პროექტის მიხედვით რუსული ფინანსური ინტერესები მაქსიმალურად იქნებოდა გათვალისწინებული. თბილისი პრაქტიკულად აფხაზეთის დროებით გაყოფას თანხმდებოდა. რუსებს ვეუბნებით, რომ თქვენ ინტერესებს ვაკავებთ ამის შილოეთში, აეროპორტი გავხსნათ, კლინიკა გავხსნათ, თქვენ დაგიკანონებთ იმ სანატორიუმებს, რომელიც გინდათ, რომელთვისაც მათი იყო ადრე საბჭო კავშირის დროს, მაგალითად აგარაკი გენერალ-მდივნის იქ ბიჭუნდაში. და სამაგიეროდ ჩვენ პრაქტიკულად აფხაზეთის ნახევარზე, რომელიც სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვანია, დე ფაქტო აღვიდგენთ სულ კონტროლს, რა თქმა უნდა იმის გარეშე, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვაპირებთ ჩვენ გომ ნახევარს აღდგენას, მაგრამ ამ ეტაპზე ამითი ვიფარგლებით. პასუხი მეორე თუ მესამე დღეს გამოაქვეყნეს უფრო სწორად, ჯერ წელი გამოაქვეყნეს კომერსანტში. თან ეწერა სულ კონფიდენციალურია და მე მოგწერეს პასუხი ძალიან უხეში და უცერემონიო და ეწერა პირველად ჩაწერეს, რომ ამ ეტაპზე ტოლველების დაბრუნებას ლაპარაკი არის ძალიან ნაადრევი. დასავლეთში კარგად ხედავდნენ, რომ საქართველოში მოსალოდნელი კონფლიქტი ევროპის უსაფრთხოების სისტემას არაეფექტურად აქცევდა და რეგიონალურ გეოპოლიტიკას მთლიანად შეცვლიდა. და ამიტომ მოლაპარაკებებში ოფიციალურად შემოვიდა ევროკავშირი. თბილისში ჯერ ხავიერ სოლანა ჩამოვიდა, რომელიც შეეცადა აფხაზებთან ეკონომიკური პროექტების დაწყებით ვითარება გაენეიტრალებინა. ჩვენ ვისაუბრეთ სხვადასხვა შესაძლებლობებზე. მაგრამ ერთ-ერთი იყო გარკვეული სქემის შემუშავება აფხაზეთთან ვაჭრობის დაწყების კუთხით, საიმისოდ რომ დაგვემშვიდებინა ვითარება. აფხაზეთს მაშინ ევროკავშირთან ვაჭრობის თვალსაზრისით ჰქონდა პრობლემები. ისეთი მექანიზმის შემუშავებას ვცდილობდით, რომელსაც დათანხმდებოდა საქართველო. მომდენო დღეს გაეროს ვერტმფრენით გავემგზავრე აფხაზეთში, შევხვდი მთავრობას და პრეზიდენტს. გქონდა ლანჩი. ვერ ვიტყვი, რომ იქიდან წამოვედი ოპტიმისტური განწყობით, მაგრამ გარკვეული პრაგმატული ოპტიმიზმის შეგრძნება მქონდა. მოლაპარაკებებში შემდეგ გერმანია ჩაერთო. ბერლინს მჭიდრო კავშირი ჰქონდა მოსკოვთან და იგი უფრო ეფექტურ მედიატორად გამოდგებოდა მოსკოვსა და თბილისს შორის. და აი გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა ფრანკ ვალტერ შტაინმაიერმა თბილისში სამშვიდობო პროექტი ჩამოიტანა. ანუ თბილისში შტაინმაიერი რო ჩამოვიდა, ჩვენთან შეხვედრები იყო საკმაოდ კონსტრუქციული. ბუნებრივია, ჩვენ მივაწოდეთ ინფორმაცია პრეზიდენტსაც, მათ შორის იმ ვითარებას და მიმართებაში, რაც იმ დროისთვის იყო. შემდეგ აფხაზეთს ესტუმრა. მე მოსკოვში წავიდა. შტაინმაიერს ერთადერთ გამოსავლად ახალი სამშვიდობო გეგმის შემუშავებაზე რუსეთის დაყოლიება და ჩართვა მიაჩნდა. მოსკოვი თბილისისაგან ითხოვდა, რომ ძალის არ გამოყენებაზე შეთანხმება აფხაზებთან და ოსებთან დაედო. საქართველო ამბობდა, რომ ძალის გამოყენებაზე უარს ეთყოდა, ოღონდ ეს შეთანხმება ინტერნაციონალური სამშვიდობო პროცესის ნაწილი უნდა ყოფილიყო და რუსეთი არ უნდა ყოფილიყო ერთადერთი მოთამაშე კონფლიქტების მოწესრიგებაში. საჭირო იყო ახალი სამშვიდობო ფორმატების შემოღება, რომლებიც რეალური დეესკალაციის შესაძლებლობას მოგცემდა და მათ შორის ისეთი პროცესის წარმართვის, ანუ კონფლიქტის არამარტო დეესკალაციის, არამედ მოგვარების შესაძლებლობებს შექმნიდა, რომლის შემადგენელი ნაწილი ბუნებრივია უნდა ყოფილიყო, თუმდაც თანმიმდევრული და არა ერთბაშად, მაგრამ უსაფრთხო და ღირსეული დაბრუნება ორივე რეგიონიდან იძულებით გამოდევნილი ასიათასობით ადამიანებს. როდის გიხდით ამინდისთვის, აი ისევ აქ ვართ, კეთილი იყოს თქვენი უკან დაბრუნება. ეს შემი მეუღლეა სანდრა. საქართველოს პრეზიდენტმა გერმანელ მინისტრს ბათუმში უმასპინძლა. იქ დილას იქ ვზივართ ხაჭარ-ხაჭაპურს ჭამთ და ამ დროს რამდენიმე ჩვენი მინისტრი იყო, მათ შორის ნუ ეკატრეშელაშვილი იყო, თემურ იაკობაშვილი და თემურ იაკობაშვილმა უთხრა, რომ ბატონო მინისტრო, დაგხმარებით თუ ახალი სამშვიდობო ფორმატის მიღებაში. და ნუ ამან თქვა, რა ახალი სამშვიდობო ფორმატიო დადოს ჩანგალ. მალე ბიჭებო, აქ იქნება თქვენ ომიო. და ჩვენ გავშალეთ. აბა როგორ? აი ვიკითხოთ როგორ იქნება.
ეხა რუსებს გააგზავნენ პროვოკაციებს, თქვენ რაღაც მომენტში იძულებული იქნებით ამ პროვოკაციებზე პასუხისგაცეთ თუ უბრალოდ თქვენ ალბათ სამშვიდობო სტატუსის გაუქმება მოგიწევთ მათ ჯარებსო, მაგრამ ისინი არც არ წავლენო. პირიქით, ახალ კონტინგენტს შემოიყვანენ, გააძლიერებენ თავის ყოფნას ადგილზეო. რის შემდეგ სულ უფრო მეტი თავდასხმები იქნება თქვენზე, რაღაც მომენტში თქვენ იძულებული იქნებით რომ საპასუხო ცეცხლი გაუხსნათ, რის შემდეგაც ისინიო რადგან დაიწყება დიდი ომი და ერთად რაც ევროკავშირს შეეძლებაო რომ თქვენ გაგაცალკეო. 6 ივლისს მიხეილ ზააკაშვილი ყაზახეთის დედაქალაქ ასტანაში გაემგზავრა, სადაც დიმიტრი მედვედევსაც ელოდნენ. საქართველოს პრეზიდენტს იმედი ჰქონდა, რომ რუს კოლეგასთან შეხვედრას მოახერხებდა და რამე გამოსავალს მოძებნიდნენ. თუმცა მედვედევი ზააკაშვილს არ შეხვდა. ატა ასტანაში ეს ჩანს კარგად კათრებში ფაქსით გაგვირბოდა. კარგად ჩანს რომ და თვითონ ეძახოდა რომ სააკაშვილს უმეკრობოდა და სულ გაურბოდა. თვითონ აღწეს მაგას. და ნუ იქ პრაქტიკულად წამოცდა თქვა რომ ეხა ისეთ მალე ისეთ საშინება მოხდებაო რომ ძალიან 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 ცუდად წავა საქო. წამოცდა ბოლოს რომ კუთხეში რომ მომიწყდე. მე ესე მგონია ჩემი ვერსია ხა მე ნაბუ თავს არ დავდებ, მაგრამ პირველი კარგი შეხვედრის შემდეგ და მას შემდეგ რაც ჰქონდა ცდილობა და კონტაქტების დაიბარა პუტინმა, აუხსნა ზუსტად რა გეგმები ჰქონდა, რა გრაფიკი ჰქონდა და ეგ რამას შეეშინა და ეგრევე გადაიწია გვერდს. ასტანის შემდეგ უკვე გასაგები გახდა, რომ ვითარების განმუხტვა პრაქტიკულად შეუძლებელი იყო. მოსკოვში გადაწყვეტილება მიღებული ჰქონდათ. ახლა თბილისის მთავარი დილემა იყო, როგორ აეცილებინა მოსალოდნელი კონფლიქტი. რბილად რომ ვთქვათ, არ მივესალმებით საქართველოს წევრობას ნატოში. თქვენი მისრაფებების მიუხედავად. არა იმიტომ, რომ თვლით, რომ საქართველოს ამის უფლება არ აქვს. ნებისმიერ ქვეყანას აქვს უფლება განსაზღვროს თავისი ადგილი ამა თუ იმ სამხედრო პოლიტიკურ ალიანსში. მაგრამ ჩვენ არა თქვენი, არამედ ჩვენი პოზიციიდან გამოვდივართ. ის კი მდგომარეობს შემდეგში. ეს არის ჩვენი ეროვნული მიდგომა, თქვენი გაქვთ. თუ რუსეთის მახლობლად და შეგახსენებთ, რომ რუსეთი ძალიან დიდი ქვეყანაა, უდიდესი ბირთვული არსენალით და არ შეგვიძლია მის იგნორირება. იქნება სახელმწიფო, რომელიც სხვა სამხედრო პოლიტიკური ალიანსის წევრია, რომლის ბირთვული რაკეტები დამიზნებულია რუსეთის ტერიტორიაზე განლაგებულ ობიექტებზე. დიახ, ჩვენ ნატოსთან თანამშრომლობთ, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება. 9 ივლისს თბილისში ჩამოვიდა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი კონდოლიზა რაისი. მისი მიზანი იყო საქართველოს დათანხმებოდა იმ სამშვიდობო გეგმას, რომელიც წარმოადგინა ევროკავშირმა და კონკრეტულად შტაინმაიერმა. არსებობს წითელი ხაზები, რომლის გადაკვეთის შემთხვევაში ჩვენ იძულებული ვიქნებით უპასუხოთ. ეს წითელი ხაზები ქართველებით დასახლებული სოფლების უსაფრთხოებაზე გადის, უთხრა სააკაშვილმა რაის. თუმცა საბოლოო ჯამში კონდოლიზა რაისმა სამშვიდობო გეგმაზე თბილისის თანხმობა მიიღო. მისი აღქმა იყო ის, რომ რუსეთი ამას საბოლოო ჯამში მაინც არ იზამს, რუსეთი ძალას გვაჩვენებს და გვაშინებს, რომ თითქოს ამას იზამს, რომ მოახდინოს ვითარებაზე რეაგირება იმ თვალსაზრისით, რომ აი თქვენ შეგაშინოთ, დაგძაბოთ, განმუხტოთ, რომ თქვენ გადადგათ რაღაც ნაბიჯი, რომელიც იქნება შეცდომა და იმიტომ რომ რუსეთისთვის მაინც ეს მეზობელი ქვეყნის ტერიტორიაზე შეჭრა არის თითქოს წარმოუდგენელი. და ანუ ამის აღქმა საბოლოო ჯამში მე მგონი მაინც არ ჰქონდათ, რომ რუსეთს შეეძლო ამის გაკეთება და რუსეთს შეეძლო მეზობელი ქვეყნის წინააღმდეგ აგრესიის განხორციელება. ძალადობა უნდა დასრულდეს, ვინც არ უნდა ახორციელებდეს მას. მე აღვნიშნე პრეზიდენტთან საუბრისას, ძალადობას ადგილი არ უნდა ჰქონდეს. უდანაშაულო ხალხი იღუპება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მხარემ გამორიცხოს ძალადობა. მეთოდურად 2008 წლის გაზაფხულზე რუსეთი აღვივებდა დაძაბულობას და ცდილობდა საქართველოს გატეხვას. ამრიგად, ჩემი საუბრები ძალიან მაღალი თანამდებობის პირებთან რუსეთში, კრემლში, საგარეო საქმეთა სამინისტროში იყო შემდეგი შინაარსის. თქვენ, ბატონო, მეუბნებით, რომ აზრზე მოვიყვანო ქართველები და დავამშვიდო. ჩვენ გაგვირდებით და ვხედავთ, რომ თქვენ ცდილობთ დაძაბულობის გაზრდას და ქართველების ხაფანგში გაბმას. როდესაც მათ აღარ ექნებათ არჩევანი, ან ჩაერთონ სამხედრო დაპირისპირებაში რუსეთთან, რომელიც არავის სურს, ან დანებნენ თქვენზე წოლას.
რომელიც გავს სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის მითვისების მცდელობას. Და თუ ეს არა, მინიმუმ იქ მდგომარეობის დესტაბილიზაციის მცდელობას. Ამრიგად მოდით ვიპოვოთ გზა, რომ ჩავახშოთ დაძაბულობა. Კონდოლიზა რაისის ჩამოსვლის დღეს რუსეთის სამხედრო თვითმფრინავებმა დემონსტრაციულად დაარღვიეს საქართველოს საჰაერო სივრცე და ეს ოფიციალურად დაადასტურეს კიდეც. Ასეთი პრეცედენტი აქამდე არასოდეს ყოფილა. Მოსკოვში ოფიციალურად თანხმობა გამოთქვეს სამშვიდობო გეგმაში ჩართვაზე. Თუმცა კრემლში სხვა სცენარი იყო დამტკიცებული. Саболо 2008 წლის ივლისში დაურეკე მაღალი თანამდებობის რუს ჩინოვნიკს და ვუთხარი. Сасрапут საქართველო, რუსეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანია, საფრანგეთი, მეგობარი ქვეყნების ჯგუფი უნდა შეეკრიბოს იმ გეგმაზე მსჯელობისთვის, რომელიც დაძაბულობის დეესკალაციისთვის შევემუშავეთ. Пасухи, რომელიც ჩვენ მივიგეთ მოსკოვიდან იყო. ყველა შვებულებაშია. შვებულებაში? Რა ხდება მომავალ კვირას, არა მომავალ კვირასაც. Да, იმ კვირის შემდეგ საქმე ისაა, რომ ყველა შვებულებაში იქნება მომდევნო რამდენიმე კვირის განმავლობაში. Ამ ეტაპზე ჩემთვის ცხადი გახდა, რომ გადაწყვეტილება მიღებულია. Да, საქართველო ვეღარაფერს გააკეთებდა მოსკოვიდან წამოსული ომის შესაჩერებლად. ქართული შეერაღებული ძალები ინტენსიურ წვრთნებს გადიოდნენ, თუმცა არმია რეფორმის მხოლოდ შუა ეტაპზე იყო მისული. ეს უკვე აღარ იყო 90-იანი წლების ის ქართული ჯარი, რომელიც რუსი ინსტრუქტორების დახმარებით დაქირავებულმა ჩრდილოკავკასიელებმა და კაზაკმა მოხალისეებმა დაამარცხეს აფხაზეთში. მათი გამკლავება ადვილად შეეძლოთ, თუმცა რუსულ არმიასთან ომი, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი უზარმაზარია, ეს რა თქმა უნდა შეუძლებელი იქნებოდა. ცხინვალში შექმნილი ვითარება უბრალო კალაშინიკოვის სროლას აღარ გავდა. აქ აგვისტოს პირველი რიცხვებიდან წარმოუდგენელი იქნებოდა. სამხრეთ ოსეთში ქართული სოფლების დაბომბვა დაიწყო. Артиллерия უტევდა მშვიდობიან მოსახლეობას და ქართული სამშვიდობო ძალების საგუშაგოებს. ფრონეს ხეობაში სოფლები ავნევი და ნული ალყაში მოაქციეს. რუსეთის სამშვიდობო ძალების სარდალმა მარატ ყულახმეტოვმა ქართველ კოლეგას უთხრა, რომ მას არ შეეძლო ცხინვალის ხელისუფლების გაკონტროლება. მოლაპარაკებები უნდა გამართულიყო ბერლინში 5 აგვისტოს. რუსეთმა განაცხადა, რომ არდადეგების პერიოდი იყო და მაგ დროს ვერ ჩავიდნენ ბერლინში მოლაპარაკებებზე. 5 აგვისტოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ საქართველოში აგრედიტებული დიპლომატები ჩაიყვანა კონფლიქტის ზონაში. თუმცა ცხინვალმა მათ შეშვებაზე უარი განაცხადა. მონიტორინგის ჯგუფმა დააფიქსირა ის როდნენ 100 მმ-იანიდან SNK-S-19-იან ტანკი T-95 იყო. ადრე თუ კი ასეთი რამე ხდებოდა დიპლომატიური ჩარევით, ასევე თქვა სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების ჩარევით ხდებოდა ამ ესკალაციის განმუხტვა. ამ შემთხვევაში უკვე 2008 წლის ომამდე, აგვისტომდე ყველანაირი ჩარევის ცდელობა, რომ ეს დეესკალაცია მოხდარიყო, უკვე თითქმის უსარგებლო იყო. ცხინვალიდან ავტობუსებით ორგანიზებულად დაიწყეს ქალებისა და ბავშვების გახვანა. რუსული ტელეარხები აცხადებდნენ, რომ თბილისი დღე-დღეზე დაესხმოდა თავს ქალაქს. დღეს ჩვენ ავტობუსებით ჩავამდე, მშობლებთან ერთად 7-ამდე ბავშვს ვაგზავნით. შემდეგ ჩრდილოეთ ოსეთიდან ჩამოვა ავტობუსები, რომლებითაც ვლადიკავკაზში გაემგზავრებიან. ქართული კონტრდაზვერვა საგანგაშო ცნობებს იძლეოდა. ფარული მოსმენებით ირკვეოდა, რომ როკის გვირაბის გავლით რუსეთიდან შეიარაღებული ნაწილები შემოდიოდნენ. 7 აგვისტოს გამთენიისას კიდევ დაბომბეს ქართული სამშვიდობო ძალების საგუშაგო, რასაც უკვე მსხვერპლი მოხვა. მე მუხთარ ფაქტთან დაკავშირებით ჩავაყენე კონფლიქტის ზონაში სარდალის საქმის ყურში ყულახმეტოვი და უკვე გავაჟღერე პირველად, რომ სამშვიდობოები უღუპებიან უკვე კონფლიქტის ზონაში. 7 აგვისტოს რუსებმა საბრძოლო მზადყოფნაში მოიყვანეს თავისი შეიარაღებული ძალები აფხაზეთშიც. იმავე დღეს აფხაზეთის თვითგამოცხადებულმა პრეზიდენტმა სერგეი ბაგაპშმა თქვა, რომ ცხინვალში უკვე ყველაფერი წესრიგშია და იქ 58 არმიის ნაწილებით განან. ვესაუბრე სამხრეთ ოსეთის პრეზიდენტს, ახლა მდგომარეობა მეტნაკლებად დასტაბილურდა. იქ შევიდა ჩრდილო კავკასიური ოლქის ბატალიონი. ჩვენი ძალები მოვიყვანოთ საბრძოლო მდგომარეობაში. ზარიზგზიდან მოდიოდა კოლონა, სადღაც 6 მანქანის შემადგენობით მარზე იყო ეს მანქანები.
მომახსენა ნიქოზის საგუშაგომ, ვე გადავამოწმე, დაურეკე გენერალ კურახეტოსთან ქონდა კონტაქტი, ვითხრა რომ ის არის რა ქვია, იქ რაღაც ზოვის მაგვარი იყო, რაღაც საცობი შეიქმნა ჯავაში და ერთ ფაშათ რომ გაიხსნა, ეხა შენ მაგშუქებს ხედავ. მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლება შიშობდა, რომ ოსი და ჩრდილოკავკასიელი მოხალისეების ხელით რუსეთი ქართული სოფლების განადგურებას აპირებდა. ავნევისა და ნულის მსგავსად, ალყაში იყო მოქცეული დიდი ლიახვის ხეობის სოფლებიც. 7 აგვისტოს გამთენიისას საქართველოს შეიარაღებულ ძალებში განგაში გამოცხადდა. თბილისმა გადაწყვიტა სამხედრო ნაწილები ცხინვალთან მიეწია. 7 აგვისტოსვე ცხინვალში უკანასკნელად ჩავიდა სახელმწიფო მინისტრი თემურ იაკობაშვილი. კულახმეტოვმა მასაც უთხრა, რომ არ შეეძლო ოსი მეომრების გაკონტროლება და ურჩია ქართულ მხარეს ცალმხრივად შეეწყვიტა ცეცხლი. ცხინვალში სიტუაცია საკმაოდ მძიმეა, როცა ქოში თვალის შესახედად ქუჩაში ხალხი არ დადეს და რაღაც ცარიელია. მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობა მაინც არის, უბრალოდ სახლიდან არ გამოდის და არანორმალურია ეს მდგომარეობა. ჩვენ ვნახოთ ყველა საშუალება, რომ ესკალაცია შეწყდეს და ხალხმა ნორმალურად იცხოვროს ყველა მხარეს და საერთოდ გადავჭრათ ეს პრობლემა ერთხელ და სამუდამოდ. ცხინვალში უნდა ჩასულიყო რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს სპეციალური წარმომადგენელი იური პოპოვიც. თუმცა მან იაკობაშვილს უთხრა, რომ თბილისიდან ვერ მოდიოდა, რადგან მანქანაზე საბურავი დაეშვა. შუა დღისას პრეზიდენტი სააკაშვილი გორში ჩავიდა და დაჭრილი ჯარისკაცები მოინახულა. შემდეგ კი ცეცხლის სამხრივად შეწყვეტის შესახებაც გააკეთა განცხადება. არცერთმა ქართულმა შენაერთმა, არცერთმა ჩვენი კონტროლის ქვეშ ყოფმა პოლიციურმა და სხვა შენაერთმა არ გახსნა საპასუხო ცეცხლი ძალიან ინტენსიური დაბომბის შესაჩერებლად. თუმცა ომის შეჩერების ყოველგვარი მცდელობა უკვე აზრს მოკლებული იყო. მედვედევ და დავრეკეთ ხოლმე, არ არის მზად პავლოჟიაში და ეხა არ არის დრო ლაპარაკის. აი საკმაოდ უხეში და უცერემონიალო ის იყო პასუხები. ის კი ჩოლე პასუხები რო არ ძალია. ეხლა არ არის დრო. არ არის მომწიფებული დრო, მოგვიანებ. ამავე დროს დავრეკე ნატოს გენერალურ მდივანს და მოუყევი სიტუაცია. საგვაყარეს სახლის ხურში ჩაუ ვიც იღებდა ყოველას ურეკავდა მოკლედ. სადაც შტაინმაიერთან დაკავშირება და თვითხეს კონძულებზე და არიღებს დაურეკე შვედეთის საგარეო მინისტრს, შვედეთის საგარეო მინისტრს ჩვენ მეგობარს კარლ ბილს და დეტალურად მოუყევი რა ხდება. გამზადებული რჩევები არავის არ ქონა. ამიტომ რომ სიტუაცია ძალიან უჩვეულო იყო, ხო? ასე რომ კი მცდელობა ქონდა ბევრი მიმართულება და ამ ვაშინგტონში პრაქტიკულად ვერავის ვერ დავკავშირდი და ყველა შეუბრებაში იყო საერთოდ. უშიშროების საბჭოზე, რომელიც წერევანში გაემართა, პრეზიდენტის გუნდს ასეთი ხედვა ჩამოუყალიბდა. ქართულ სოფლებზე დაწყებული შეტევები აღარ შეჩერდება, რასაც მოყვება იქაური ქართველების გამოძევება და მკვლელობები. შემდეგ რუსეთი იტყვის, რომ ეს მხოლოდ ადგილობრივმა ოსმა მეომრებმა მოაწყვეს. ბოლოს შევიკრიფეთ და ვთქვით, რომ აი ამდენი ხანია ვიძახით, რომ ყველაფერი არა ოცხილოში არა, რაც არ მოხდეს, აი რა უკრათ ხა. და ვიღაცებმა თქვეს, რომ არჩევა რა გოქრო. აი სათხდებოდა ეს ხდებოდა ეს როცა შევიკრიფეთ უკვე შვიჩი უბრალოდ ვცხირო დავძრათ ეს ბრიგადები თუ არა რა ვქრათ იმიტომ რომ სრულები ინტენსიური ყოველ დღე შემოდის თითო ბატალიონი სატელეფონო გადაჭერები გვაქვს სადაც ნათელია რომ ეს ხდება და გადაჭერებიც არ ჭირებოდა ხა გარდა რუსების ერთმანეთში ლაპარაკის აი კაზაჩენკოვი და ვიღაცები რომ ლაპარაკობდნენ რაც მე გამოვყრეთ ვიღაცები რეკავდნენ ვიღაც დეიდა ჯავიდა ან ვიღაცის ბებია ვიღაცის ისა აგერ ტანკებიც ავსე ჯავაში ადგილი აღარ არის ხო ჩოლებრივი ინტერვენცია იყო ფართობაში და მე. ამას ქვია ჩოლებრივი სამხედრო ინტერვენცია. უკვე იყო დაწყებული. საღამოს ხინვალთან თავი მოიღარა თავდაცვის სამინისტროს 7000-ზე მეტმა მეომარმა, 100-ზე მეტმა ტანკმა და ჯავშარ მანქანამ. 50-ზე მეტმა საარტილერიო დანადგარმა და აერსაწინააღმდეგო საშუალებამ. თავდაცვის სამინისტროს განკარგულებაში იყო გამანადგურებელი თვითმფრინავების Su-25-ის ერთი ესკადრილია და ვერტმფრენები. თავდაცვის სამინისტროს განკარგულებაში გადავიდა შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებით მნიშვნელოვან დავალებათა ქვედანაყოფი 1200 მეომრით. ისინი ქალაქის ბრძოლებისა და გაკონტროლებისთვის სპეციალურად იყვნენ მომზადებულები. დასავლეთ საქართველოში ბაზაზე დარჩა სენაკის მეორე ბრიგადა და პოლიციის სპეცდანიშნულების რაზმები კოდორის ხეობაში. ჩვენ ვიყავით რეაგირების რეჟიმში, ანუ პირველი ამოცანა ჩვენთვის იყო, რომ ის საცეცხლე წერტილები, რომელიც
აქტიურად ამუშავებდნენ უკვე ჩვენ პოზიციებს და ასევე ქართულ სოფლებს, მშვიდობიანი მოსახლეობით დასახლებულ ქართულ სოფლებს, მათი ჩახშობა უნდა მომხდარიყო, ეს იყო პირველადი ამოცანა. იმდენად რამდენადაც ყველა აი ესეთი საპასუხო სამხედრო მოქმედების პარალელურად განიხილებოდა საერთაშორისო ჩართულობის გააქტიურება, რასაც წერტილი უნდა დაესვა საომარი მოქმედებისთვის. მარცხენა ფლანგზე მოქმედება ევალებოდა მეოთხე ქვეით ბრიგადას, რომელსაც უნდა გაეთავისუფლებინა ალყაში მოქცეული ქართული სოფლები ავნევი და ნული. შემდეგ დაეკავებინა სოფელი ხეთაგუროვო და გადაეკეტა ძარის გზა. მარჯვენა ფლანგი მესამე ქვეით ბრიგადის არეალი იყო. მას უნდა აეღო ფრისის მაღლობები, სოფელი დმენისი და, რაც მთავარია, თლიაყანის სტრატეგიული სიმაღლე. შედეგად ცხინვალი ალყაში მოექცეოდა და იქ წინააღმდეგობა ყოველგვარ აზრს დაკარგავდა. თლიაყანიდან ქართველთა საარტილერიო ჭურვები როკის გზაზე მომავალ მოწინააღმდეგეს უპრობლემოდ გაანადგურებდა. ბოლოს კი ცენტრალურ ცხინვალის მიმართულებაზე პოლიციისა და თავდაცვის სამინისტროს სპეცდანიშნულების ნაწილები და გორის ჯავშან სატანკო ბატალიონი მოქმედებდა. სამხრეთ ოსეთის ჩრდილო-დასავლეთით ქართველებმა შექმნეს ორი მცირე დაჯგუფება, რომლებსაც სოფელი კვაისა უნდა დაეკავებინათ და წარმატების შემთხვევაში გასულიყვნენ ჯავამდე, შემდეგ კი როკის გვირაბამდე. პირველი ფაზა ჩვენი გათვლებით სადღაც უნდა მორჩენილიყო ყველაზე მაქსიმუმ 12 საათში. იმიტომ რომ ეჭვების, იმის ეჭვებისა და იმის გათვალისწინებისა, რომ შეიძლებოდა ჩვენ მეზობელს, იგივე შემდეგ უკვე პოტენციურ მოწინააღმდეგეს, რუსეთს, გამოვიყენებინა თავის შეიარაღებული ძალები და ისინი პირისპირ აღმოჩნდებოდი ჩვენ მათთან, ეს სისწრაფე საჭირო იყო იმისთვის, რომ ჩვენ ეს პოზიციები დაგვიკავებია. პირველი ფაზის დასრულების შემდეგ დაიწყებოდა დაქსაქსული მოწინააღმდეგის დევნა და განეიტრალება. ახლა მთავარი იყო სწრაფად ემოქმედათ, რომ რუსების მთავარ ძალებს კონფლიქტში ჩართვა ვერ მოესწროთ. ოსი მეომრების რიცხვი დაახლოებით 3000-ს შეადგენდა. რუსეთისა და ჩრდილო ოსეთის სამშვიდობო ბატალიონების რაოდენობა ერთად ოფიციალურად 1200 ჯარისკაცამდე ადიოდა. ცხინვალში შესვლის შემთხვევაში ისინი, რა თქმა უნდა, ქართულ შენაერთებს ცეცხლს გაუხსნიდნენ. ქართულ დაზვერვას არ ქონდა ზუსტი ინფორმაცია დამატებით რამდენი რუსი ჯარისკაცი და მოხალისე იყო შემოსული რეგიონში და რა რაოდენობის საარტილერიო დანადგარები და მძიმე ტექნიკა ყავდათ. რუსეთს კავკასიაში ყველაზე ბრძოლის უნარიანი და ჩეჩნეთის ომში გამოცდილი ქვედანაყოფები ყავდა განლაგებული. 58 არმიის პირადი შემადგენლობა დაახლოებით 70,000-ს აღწევდა. მის არსენალში იყო 600 ტანკი, 2000 ჯავშან მანქანა, 125 ერთეული ქვემეხი და ნაღმთყორცნი, 190 ერთეული ზალპური ცეცხლის სისტემა გრადი და 450 საზენიტო დანადგარი. რაც შეეხება ავიაციას, ჩრდილო კავკასიაში იყო განთავსებული დაახლოებით 200 მოიერიშე და ბომბდამშენი თვითმფრინავი და 150 ვერტმფრენი. ამ არმიამ წვრთნები კავკას 2008 სწორედ ივლისის თვეში დაასრულა, სადაც საქართველო პოტენციურ მოწინააღმდეგედ იყო განხილული. დაისწავლების დასრულების შემდეგ ყაზანებს არ დაუბრუნდა ამ არმიის ორი გაძლიერებული ბატალიონი. დაახლოებით 1500 მეომარი 2000 ტანკითა და საარტილერიო ქვედანაყოფით როკის გვირაბთან დაბანაკდა. სწორედ ამ ორმა ბატალიონმა ითამაშა მომავალში გადამწყვეტი როლი. ტექნიკურად რუსეთი ამ მომენტისთვის მზად იყო. ყოველ შემთხვევაში რამდენიმე წლის განმავლობაში ტარდებოდა წვრთნები, რომლებიც სწორედ სამშვიდობო კონტინგენტისთვის დახმარების აღმოჩენას იმიტირებდა. მოძრაობდნენ ჯარები, იყო მომზადებული მარშის მარშრუტები. უშუალოდ 2008 წელს დანაყოფებში იდო მომზადებული პაკეტები ბრძანებებით. იმ შემთხვევისთვის თუ დაიწყებოდა საბრძოლო მოქმედებები. 7 აგვისტოს ღამის 12-ის ნახევარზე მიხეილ სააკაშვილმა გენერალური შტაბის მეთაურს ზაზა გოგავას დაურეკა და სამხედრო მოქმედების დაწყება უბრძანა. ახლა ყველაფერი უკვე სამხედროებზე იყო დამოკიდებული.
2008 წელი. საქართველოს ცდილობს რუსულ პოლიტიკურ სივრცეს თავი დააღწევოს და ევროატლანტიკურ თანამეგობრობას შეუერთდეს. 2008 წლის დეკემბერში ნატომ საქართველოსა და უკრაინისთვის სამოქმედო პროგრამის მიცემის საკითხი უნდა განიხილოს. რუსეთს სწორედ დეკემბრამდე აქვს ვადა, რომ შეთანხმება ჩაშალოს. მოსკოვი აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში პროვოცირებას უკეთებს სეპარატისტულ მოძრაობას და ცდილობს საქართველო ომში ჩაითრიოს, რათა რეგიონში სიტუაცია უკონტროლო გახდეს. 2008 წლის აგვისტოში ქართული სამხედრო დაზვერვა იტყობინება, რომ ცხინვალის რეგიონში რუსული სამხედრო ნაწილები შემოდიან. ოსი სეპარატისტების გამოყენებით ისინი ქართულ სოფლებს ალყაში აქცევენ და უმოწყალოდ ბომბავენ. ვითარების განმუხტვა პრაქტიკულად შეუძლებელია. იჭრებიან და იღუპებიან სამშვიდობო ძალების ჯარისკაცები. პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის გარემოცვა ფიქრობს, რომ ქართულ მოსახლეობას მხოლოდ სამხედრო ჩარევით გადაარჩენს. და აი 2008 წლის 7 აგვისტოს ღამის 12-ის ნახევარზე სააკაშვილმა სამხედრო მოქმედების დაწყების ბრძანება გასცა. ქართულ ჯარს რუსული არმიის ძირითადი ნაწილების შემოსვლამდე ელვის სისწრაფით უნდა დაეკავებინა სტრატეგიული სიმაღლეები, გაეთავისუფლებინა ალყაში მოქცეული ქართული სოფლები, განადევნა მოწინააღმდეგე და აეღო ქალაქი ცხინვალი, წინააღმდეგობის მთავარი კერა. 12 საათში საბრძოლო მოქმედებების ძირითადი ფაზა უნდა დასრულებულიყო. ამ დროის განმავლობაში პოლიტიკურ გუნდს ყველა მოკავშირე ფეხზე უნდა დაეყენებინა, რომ რუსეთს საქართველოს მიმართ ღია აგრესია ვერ გაებედა. ბრძანებიდან 9 საათში ქართულმა არტილერიამ მოწინააღმდეგის საცეცხლის წერტილების მიმართულებით გამანადგურებელი ცეცხლი გახსნა. ახლა თუ ჯარი დასახულ ამოცანას 12 საათში შეასრულებს, რუსები უკვე მომხდარი ფაქტის წინაშე აღმოჩნდებიან. როგორც კი ქართულმა შენაერთებმა მოქმედება დაიწყეს, ცხინვალში მყოფი რუსული სამშვიდობო ძალები ისიერად ჩაებნენ ბრძოლაში. Ваши дают координаты? Конечно, дают координаты, ебать. А как ж ты думаешь, блядь? Вы хуярите, блядь. А вы что, молчать на эту хуйню всю вашу, блядь? Хатунова Цалмова Структурова гадат спита Конституцию ЦСРГ Агапинус Телерегионш. Тумса Картолебис Пиролище дава им денат эффектуре Агмочинда. Но Моцина Амдагис струли паника гамоицвен. ქართული მხარე ზუსტად ბომბავდა იმ პოზიციებს, საიდანაც ცეცხლი მოდიოდა. ფლანგებმა მოქმედება სწრაფად დაიწყეს. ამან კიდევ უფრო დააბნია ცხინვალში გამაგრებული მეომრები. ისინი მიხვდნენ, რომ ალყაში ექცეოდნენ და ჯავისაგან გაიქცნენ. მათ შორის იყო სამხრეთ ოსეთის თვითაღიარებული პრეზიდენტი და მთავარსარდალი ედუარდ კოკოვიტი. თუმცა ეს ჯერ არაფერს ნიშნავდა. თავი ის იყო, მოახერხებდნენ თუ არა ქართველები ძარის გზის გადაკეტვას და თლიაყანის სიმაღლის აღებას. ამ შემთხვევაში ჩრდილოეთიდან წამოსული დამხმარე ნაწილები გაშლას ვერ შეძლებდნენ და ვიწრო ხეობაში ქართული არტილერიის სამიზნედ იქცეოდნენ. ეს ამოცანა კარგად ესმოდათ მოსკოვშიც. ქართული ნაწილების დაზვრიდან ერთ საათში რუსეთის 58 არმიაში განკაში გამოცხადდა. არმიის სარდალმა ანატოლი ხრულომა საქართველოში შეჭრის ბრძანება მიიღო. ზუსტად იმავე წუთებში დაიძრა არმიის ავანგარდი, 1500 რუსი მებრძოლი, რომელიც ქართული დაზვების მონაცემებით ჯავაში საიდუმლოდ იყო შემოსული. ისინი სწრაფი მარშით ცხინვალისაგან გაემართა. გამთენიისას რუსულმა ბატალიონებმა გუფთის ხიდი ისე გადაკვეთეს, გზაში წინააღმდეგობა საერთოდ არ შეხვედრიათ. თუმცა სიჩქარისგან მათი ჯავშარმანქანა ეკიპაჟთან ერთად ხიდიდან გადავარდა. ამ დროს კი მეოთხე ბრიგადა მცირე ბრძოლებით ხეთაგუროვამდე მივიდა. ქართული და რუსული ჯარების ავანგარდი ერთმანეთს უახლოვდებოდა. ვინაიდან ცხინვალიდან პრაქტიკულად წინააღმდეგობა არ იყო, დილის 6 საათზე პოლიცია და თავდაცვის სამინისტროს ნაწილები ცხინვალში თითქმის უბრძოლველად შევიდნენ.
დილის 5 საათზე განგაში გამოცხადა აფხაზეთის თვითაღიარებულ რესპუბლიკაში. დაიწყო აფხაზური ჯარის ოშამჩირისა და გალის რაიონებისგან გადაადგილება. აფხაზეთში კოდორის ხეობაში პოლიციისა და თავდაცვის სამინისტროს სპეცდანიშნულების ნაწილები თავდაცვით პოზიციაში იმყოფებოდნენ. რუსები და აფხაზები კონცენტრაციას კოდორისა და ენგურის ხიდისაკენ ახდენდნენ. დილითვე რუსულმა სარდლობამ უბრძანა ნოვოროსიისკის მეშვიდე სადესანტო დივიზიას, ჩამოეყალიბებინა სამი ბატალიონის ტაქტიკური ჯგუფი და გადაესროლა აფხაზეთში. რუსული სარდლობა საქართველოში შესვლას მეორე მიმართულებიდან აცაპირებდა. დაახლოებით დილის 9 საათისათვის მეოთხე ბრიგადამ ძარის შემოვლით გზას მიაღწია. დაიწყო პოზიციების გამაგრება და მარცხენა ფლანგიდან ცხინვალისაკენ მიმავალი გზა პრაქტიკულად ჩაკეტა. ახლა მთავარი იყო მარჯვენა ფლანგს აიღო თლიაყანა. მესამე ბრიგადამ აიღო ფრისის სიმაღლეები, სოფელი დმენისი და თლიაყანას მიადგა. ჩვენ თუ თლიაყანას ავიღებდით, პრაქტიკულად ჩვენ აქედან შეგვეძლო შემდეგ ამ ადგილზე გავველაგებია საარტილერიო დანადგარები, რომლითაც თავისუფლად მიუწვდებოდით უკვე გუპთან როკის ხეობაში მიმავალ გზის ნაწილებს, კონკრეტულ ნაწილებს, სადაც შეიძლებოდა იგივე საარტილერიო ცეცხლის წარმოება და პრაქტიკულად უკანა მხრიდან ყველანაირ მისასვლელს უსპობდით იგივე ცხინვალს და რუსების ხელში იყო ჯავა, თლიაყანის სტრატეგიული სიმაღლე, გუპთის ხიდი. ხიდიდან 5 კილომეტრიანი ტყის მასივის გავლის შემდეგ იწყებოდა გაშლილი სივრცე, სადაც ჯერ არცერთ ძალას არ ეჭირა პოზიციები. მიხეილ სააკაშვილი წეროვანის სამთავრობო რეზიდენციაში ელოდებოდა მოქმედების განვითარებას. რთული ღამე იყო ძალიან, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბუნებრივია, ხე ისედაც ნერვიულობ, როდესაც იქ ადგილზე არ ახარ პრეზიდენტს, ძალიან ნერვიულობდა, მეც ბუნებრივია. ინფორმაცია ცოტა ხ თავიდან არეულად მოდიოდა, ზუსტად ვერ ყვეოდით ამ წუთას სადავარტანად. თუ დილისკენაც უფრო გაირყვა ინფორმაცია, შემდეგ ჩავედით ერთად ოგოვორში. ამ დროს კი პეკინში საზეიმოდ გაიხსნა ოლიმპიადა, სადაც მთელი მსოფლიოს ლიდერები იყვნენ შეკრებილი. მათ შორის ვლადიმერ პუტინი, ჯორჯ ბუში და ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის საფრანგეთის პრეზიდენტი ნიკოლა სარკოზი. რუსეთის პრეზიდენტი დიმიტრი მედვედევი კი ვოლგაზე ატარებდა შეუღლებას. თბილისის მთავარი ამოცანა ახლა რუსეთის პოლიტიკური განეიტრალება იყო. კრემლს ჯერ კიდევ არ ჰქონდა გამოცხადებული, რომ საქართველოსთან ღია კონფლიქტში ჩაებმებოდა. სამხედრო მოქმედებებს საერთაშორისო პოლიტიკური გადაწყვეტილებები უნდა მოჰყოლოდა. თბილისი სულ მცირე არსებული სტატუს ქოს შენარჩუნებას შეეცდებოდა და ცხინვალში საკუთარ ადმინისტრაციას დასვამდა. უკვე იქნა შემოსულა ჯარი ჯავადან და აი სად მივასწრებთ, სად გავაჩერებთ? ეხლა ცხინვალი თავისთავად სტრატეგიული პოზიცია არა, მაგრამ ცხინვალის იმის გამო რომ ყველა სიმაღლე გარშემო დაკავებულიყო, ერთად პირდაპირ გზა ამსოფლებამდე გადიოდა ცხინვალზე, რა თქმა უნდა. ამიტომ იქ საფიქრებით არაფერი არ იყო. ან ჩვენ ვიგებდით დროს, ვაჩერებით, ამიტომ ჯერ გამოკავდა ხალხი და ვაჩერებით ამას, ან უბრალოდ ველოდებოდით, როდის შემოვიდნენ ისინი, გადაჯეჯგავდნენ ამ სოფლებს. რვაში დილით ქართული ნაწილები მაქსიმალურად ცდილობდნენ რუსეთის სამშვიდობო ძალების ბაზებს არიდებოდნენ და მათთან კონფლიქტში არ შესულიყვნენ. ქართველები იმესიტოვებდნენ, რომ სამშვიდობოებთან მომხდარი პირველი შეტაკებების გამო რუსები ღია აგრესიაზე მაინც არ გადავიდოდნენ. მოლოდინი ზოგადად, რა თქმა უნდა, ყოველთვის იყო იმისი, მაგრამ ჩვენ მაინც ვჯეროდა, რომ არსებობდა მექანიზმები, რომლებიც რუსებს შეაჩერებდა. ან ამ შემთხვევაში კი არ მომბოფას თქვა ფიზიკურ დაპირისპირებას, საერთაშორისო მექანიზმები და რაღაც შინაგანი შემანკავებელი მექანიზმები. მაინც ბოლომდე ფიქრობდით, რომ რუსები ამაზე ვერ წავლენ, ასე ვთქვათ, შემდგომი აქედან გამომდინარე მათთვის დამაზიანებელი პოლიტიკური მოვლენების გამვითარების შესაძლებლობის გამო. ვლადიმერ პუტინის პოზიცია დაწყებულ ომთან დაკავშირებით მედიამ ყაზახეთის პრეზიდენტთან ნურსულთან ნაზარბაევთან ჩინეთში შეხვედრის დროს შეირკვა. ეს ძალიან სამწუხარო და საგანგაშოა. რასაკვირველია, ეს გამოიწვევს საპასუხო ქმედებებს. ჰქონდა შესაძლებლობა გავსაუბრებოდი ჩვენს ჩინელ პარტნიორებს, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს, ყველა ერთმად ამბობს: ომი არავის ჭირდება. იმედია ამ მოწოდებას საქართველოს ხელისუფლებაც გაიზიარებს. საუბარი ბუშსა და პუტინს შორისაც შედგა, სადაც ამერიკის პრეზიდენტი შეეცადა დაეწმუნებინა რუსეთის პრემიერი, რომ კონფლიქტში არ ჩარეულიყო.
იგივე შეეცადა ნიკოლა სარკოზი, თუმცა უშედეგოდ. პუტინი ამბობდა, რომ სააკაშვილს სამაგალითოდ დასჭირდა. დამირეკეს მე პარიზში თანამდებობის პირებმა გადმოცეს ეს საუბარი და მთხოვეს, რომ გადამეცა ეს თბილისისათვის. პუტინი არის დასაბმელი, აი ესეთი სიტყვები მითხრეს. ის არის სუპერ აღელვებული და აღშფოთებული და რუსები მოდიან. ასე რომ ცხინვალიდან უნდა გამოხვიდეთ და შეწყვიტოთ ყველა სამხედრო მოქმედება. თბილისის ყველა მოკავშირის მობილიზება უნდა მოეხდინა, რომ ამ გამოწვევისათვის გაეძლო. საბრძოლო მოქმედებების თეატრში კი 12 საათში თუ არ დასრულდებოდა ყველაფერი, მთელი სცენარი აერეოდა. პირველივე რაც გავაკეთეს, მოთხოვნა გავაგზავნე უშურების საბჭოში, რომ შემდგარიყო უშურების საბჭო, რომ მაქსიმალურად მოგვეხდინა პრევენცია შესაძლო რუსეთის აგრესიის. დილით რუსულმა ავიაციამ ქართული პოზიციების დაბომბვა დაიწყო. შუადღისას კი პრეზიდენტმა მედვედევმა განაცხადა, რომ ცხინვალში ქართველებმა მოკლეს 2000 მშვიდობიანი მოქალაქე. დახოცეს რუსეთის სამშვიდობო ძალების ჯარისკაცები და რუსეთი იწყებს სამხედრო ოპერაციებს. Сейчас в Южной Осетии гибнут мирные люди. Ахла სამხრეთ ოსეთში იღუპებიან მშვიდობიანი მოქალაქეები. ქალები, ბავშვები, მოხუცები. მათი უმრავლესობა რუსეთის ფედერაციის მოქალაქეა. კონსტიტუციასა და ფედერალურ კანონმდებლობასთან შესაბამისობაში, როგორც რუსეთის პრეზიდენტი, ვალდებული ვარ დავიცვა რუსეთის მოქალაქეების სიცოცხლე და ღირსება ყველგან, სადაც არიან. ფინლანდიის პირველმა შოკმა გაიარა და ნელ-ნელა წინააღმდეგობის კერები გაჩნდა. რუსეთის სამშვიდობო ძალების штаბები და საგუშაგოები ამ კერების მთავარ მამოძრავებელ ძალად იქცა. თუ დილით შესულ პოლიციელებსა და სამხედროებს წინააღმდეგობა თითქმის არ შეხვდათ, ახლა გააფთრებული ბრძოლები გაიმართა. სარდლობამ სენაკიდან ცხინვალისაკენ მეორე ბრიგადის გადმოყვანის გადაწყვეტილება მიიღო. მათ მეოთხე ბრიგადის მიერ აღებული პოზიციები უნდა დაეკავებინათ, ხოლო მეოთხე ბრიგადის ერთი ბატალიონი ცხინვალში მებრძოლი პოლიციისათვის მხარდასაჭერად გადაისვენეს. ძალის გზა პრინციპში რეალურად უკვე ჩვენ კონტროლის ქვეშ იყო. როცა მივიღე ბრძანება, რომ ცენტრალურ მმართველობაზე არის პრობლემები და ჭირდებოდათ ჩვენი დახმარება. ახლა, რადაც არ უნდა დაჯდომოდა ქართულ არმიას, ცხინვალი უნდა შეენარჩუნებინა. ბრძოლები ქალაქის ცენტრში მიდიოდა. რუსებმა რამდენიმე ქართული ტანკი ააფეთქეს. დანაკარგები ჰქონდა პოლიციასაც. თუმცა ინიციატივას მეტაკლებად მაინც ხელიდან არ უშვებდნენ. ჯავაში დილიდან 58 არმიის სარდალი გენერალი ხრულოვი ვერტმფრენი ჩავიდა. ის პირადად ხელმძღვანელობდა სამხედრო ოპერაციას. ვითარება სახარბიელო ნამდვილად არ იყო. რუსული არმიის ავანგარდი ცხინვალში შესვლას ვერ ახერხებდა. ქართული артиლერია და ქვეითი მეომრები მოწინააღმდეგეს სერიოზულ ზიანს აყენებდნენ. ჰაერში უპირატესობა რუსებმა ეძლეს. რუსეთის გამანადგურებლებმა დაბომბეს თბილისთან ვაზიანის სამხედრო ბაზა, გორი, მიმდებარე სოფლები, ბოლნისისა და მარნეულის აეროპორტები. დღის პირველ საათზე მეოთხე ბრიგადა ცხინვალის შესასვლელთან განლაგდა. მისი მოწინავეები ის იყო ქალაქში ბრძოლით შევიდნენ, როდესაც რუსულმა ავიაგამანადგურებლებმა მთავარი კოლონა დაბომბეს. დაიღუპა 30-მდე და დაიჭრა 100-ზე მეტი ჯარისკაცი. განადგურდა ტექნიკა. მეოთხე ბრიგადა ინტუტებში პრაქტიკულად წყობრიდან გამოვიდა. პრობლემები შეიქმნა ცხინვალში. შერეული კონტინგენტი ქალაქის კონტროლისათვის არაეფექტური გამოდგა.
და მისი გამოყვანისა და გადაჭუბების გადაწყვეტილება მიიღეს. რასაც ქალაქის ხელახალი დაკავება უნდა მოხდეს. დიდი ზიანი შედეგად ყავს რამოდენიმე ათეული შეღებული სამხედრო მოსამსახურე. Рад смеяр мазреб да имиса швелебо сро гамамгизелебина цхинвалис да калахис дакаеба да асе шеба магар раткомауда центчи шехвти им дроидел шинага сахмета самистос хемдганелобас гамовикитхе мизези рато гамодиоден ик арсебули кведанакофеби укан разес митхрес ро на рагат гаркуеули саартилерио момзадебис ту дамушавебис шемдек унда гаркуеули симаглееби унда айгот значит основные услы сопротивления подавлены которые калахис дацвас русетис армиис генерали анатоли баранкевичи метавробда шуа дрисас мат картули сатако батальонис 3-72 гаанатулис куда надо её 73500 y13500 шуа дрис шемдек цецхли гахсна русулма артиллерия რომელიც картул позициевс бомбавда საღამოს 6 საათისთვის საბრძოლო მოქმედებების არეალში შემოვიდა მეორე ქვეითი ბრიგადა. დაახლოებით 3000-იანი პირადი შემადგენლობით და მეოთხე ბრიგადის პოზიციების გადაბარება შეუდგა. ცხინვალთა პრაქტიკულად მთელმა ქართულმა არმიამ მოიყარა თავი. ისინი რაოდენობით რუსულ და ოსურ შენაერთებს გაცილებით აღემატებოდნენ. თუმცა ჯარისკაცების მორალურ მდგომარეობაზე ავიაციის გაუთავებელი დაბომბვები ცუდად მოქმედებდა. საღამოს 6 საათზე რუსულმა ავიაციამ პირველი დანაკარგი განიცადა. ქართულმა შეიარაღებულმა ძალებამ სულ 25 გამანადგურებელი ჩამოაგდეს. რუსებს პირველად ის ქართული თვითმფრინავი ეგონათ და დიდი ოვაციები ჩამოაგდეს. Красиво, конечно, красиво. Не надо летать над 52-й армией, там вас. А вот оттуда. Попали, не попали. Давай попробуем. А это не... надо проверить по-любому. Ну пристрелишь по дороге, не переживай. Там прям взяли бы, может быть. Иди. იმავე საღამოს ქართულმა შენაერთებმა რამდენიმე ტანკით ზემონიკოზის მხრიდან ისევსა და ცხინვალში შეღწევა. მაგრამ საარტილერიო და უბარ ხორცნების წესის ქვეშ მოყვნენ და ისევ უკან დაიხიეს. ცხინვალში შესვლას ვეთ რუსების ავანგარდი ახერხებდა. მათ ნაწილებს ქართული არტილერია ბომბავდა და მოსვენებას არაძლებდა. თუმცა მოგვიანებით ერთმა რუსულმა სადაზვერო ასეულმა მაინც მოახერხა ქალაქში შეღწევა. მომენტ 18 часов. Сагамос 6 საათისთვის. 18:30. 7 ნახევარზე. 8 აგვისტოს ჩვენ უკვე уже в самом Цхинвале. Цхинвалში ვიყავით. Полицейскими. ფაქტობრივად ქართულ პოლიციელებს უკვე კომენდანტის სამსახური ჰქონდათ მოწყობილი. втягивались войска. ქალაქში შეყავდათ ჯარი. უმნიშვნელო ძალები. Миротворцы. Утევდნენ სამშვიდობო ბატალიონს. атакам танковой группы. Эти данагопები გორის ბრიგადა მონაწილეობდა ამ პროცესში. Были погибшие. ჩვენი მხრიდან იყვნენ დაღუპულები, დანგრეული იყო შენობები. 18 часов. 6 საათისთვის. Хуярят, всё, блядь. Там крышка на пол батальона хуярили. Это конкретный пиздец нам. Такого не ждал никто, блядь. Вот всё, что осталось от батальона, может. Для кого война, блядь? Кому мать родна, видали нахуй? დღის ბოლოს ვითარება ჯერ კიდევ გაურკვეველი იყო. ქართველები ისევ აკონტროლებდნენ ძალის შემოვლით გზას და მთლიანად მარცხენა ფლანგს. მარჯვენა ფლანგზე მესამე ბრიგადა ისევ ფლობდა პრისის სიმაღლეებს და დმენის. თუმცა მან ისევ ვერ შეძლო თლიაღანის სიმაღლის აღება. ქალაქ ცხინვალიდან მთლიანად გამოვიდა ქართული შეიარაღებული ძალები და სამხრეთით დაიკავა პოზიციები. როკის გვირაბი სავსე იყო რუსული ტექნიკა. რომელიც სერპანტინზე დაუსრულებელ ჯაჭვად გაიჭიმა. თუმცა მათი მოწინავე ძალები ძარის შემოვლითი გზის დასაწყისში იყო გაჭედილი და ქართული არტილერიის შიშით წინ ვერ მიიწევდა. Земляк, не надо пугаться, ты чё? Ты вояка, ты чё? Ну, он парню помогай своему лучше. გვიან რუსული სადაზვერო ასეული ჯარისკაცები გამოვიდნენ ცხინვალიდან და გენერალი ფრულოვისათვის ძვირფასი ინფორმაცია გამოიტანეს. Я в ночь 8 აგვისტოდან 9 აგვისტოზე ღამით გამოვედი ცხინვალიდან. პირველი ნადავლით, პირველი რუკებით 8 აგვისტოს აფხაზურ ნაწილებს რუსული ძალები დაემატნენ. ღამის 11 საათზე ნოვოროსიისკის პორტიდან აფხაზეთისაკენ გამოემართა ორი სამხედრო გემი, რომელზეც
6000 სამხედრო და დიდი რაოდენობით ტექნიკა იყო დატვირთული. რუსები საომარ თეატრს ზრდიდნენ, რომელსაც ქართული შეიარაღებული ძალები ნამდვილად ვერ გასწრებოდა. საომარი მოქმედებების დაწყების შემდეგ პირველი საერთაშორისო რეაქცია გაეროს უშიშროების საბჭოს სპეციალური სხდომის გამართვა იყო. რუსეთმა უარი განაცხადა ცეცხლის შეწყვეტასა და საერთაშორისო შუა მოვლების მეშვეობით მოლაპარაკებების დაწყებაზე. იმ დღეს გაეროში ამერიკის შეერთებული შტატების მუდმივმა წარმომადგენელმა ზალმაი ხალილზადემ გაახმაურა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის სერგეი ლავროვისა და ამერიკის სახელმწიფო მდივნის კონდოლიზა რაისის სატელეფონო საუბრის შინაარსი. ეს საუბარი იწვევს სერიოზულ კითხვებს რუსეთის მიზნებთან დაკავშირებით ამ კონფლიქტში. საუბარში საგარეო საქმეთა მინისტრმა ლავროვმა უთხრა სახელმწიფო მდივან რაისს, რომ დემოკრატიულად არჩეული საქართველოს პრეზიდენტი, ციტირებ, უნდა წავიდეს. ციტატის დასასრული. ციტირებ კიდევ ერთხელ. სააკაშვილი უნდა წავიდეს. ციტატის დასასრული. ეს სრულიად მიუღებელი და ზღვარგადასულია. ეს იყო, წარმოიდგინეთ, პირველი შემთხვევა კუბის კრიზისის შემდეგ, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთის ფედერაცია ესე ახლოს მივიდა დაპირისპირებასთან საქართველოს გამო. და რა თქმა უნდა, ეს ძალიან ბევრს აშინებდა, რომ შეიძლებოდა მომხდარიყო არსებული 10 წლების განმავლობაში მსოფლიო წესრიგის შეცვლა. Но я прямо хочу сказать, что პირდაპირ გეტყვით, რეჟიმის შეცვლა ეს ამერიკული ტერმინოლოგია. ჩვენ მას არ ვიყენებთ. განსხვავებული ლიდერები მოდიან ხელისუფლებაში. დემოკრატიული ან ნახევრად დემოკრატიული გზით. ისინი წარმოადგენენ დაბრკოლებას საიმისოდ, რომ ხალხი გამოვიდეს ამა თუ იმ მდგომარეობიდან. გაეროში მიმდინარე დაძაბული დებატების პარალელურად შუაღამისას რუსებმა ოჩამჩირიდან ტაქტიკური რაკეტა ტოჩკა უს საშუალებით ფოთის პორტი და სენაკის სამხედრო ბაზა დაბომბეს. დაიღუპა 17 ადამიანი. 9 აგვისტოს თბილისმა ერაყიდან 2000 მეომრის გამოყვანის გადაწყვეტილება მიიღო, რადგან ომი რამდენ ხანს გასტანდა უკვე არავინ იცოდა. 12 საათიანი ბლიცკრიგი ქართულ ჯარს არ გამოუვიდა. ცხრაში გამთენიისა შეტაკებები ახალი ძალით დაიწყო. ქალაქზე იერიში გადახალისებულმა მეოთხე ბრიგადა მიიტანა. მესამე ბრიგადა ისევ უშედეგოდ ცდილობდა თლიაღანის სიმაღლის დაკავებას, ხოლო მეორე ბრიგადა ძარის შემოვლით გზაზე აწარმოვიდა ბრძოლებს. გალუონთა სიმაღლეზე დაბანაკებული რუსული ნაწილები ამაოდ ცდილობდნენ ქალაქში შესვლას. არტილერია და მეორე ბრიგადა ზუსტად ანადგურებდა მოწინააღმდეგეს. არმიის შტაბთან ერთად იმყოფებოდა რუსი ჟურნალისტების დიდი ნაწილი. ჩვენს იმყოფნაში ააფეთქეს გაზ-66 და ბმპ, რომლის საბრძოლო მასალაც იწვოდა, კოლონამ ისევ უკან დაეხია. დიდი ხანი ხრულოვი ცდილობდა ქალაქისკენ დაძვრას. მაშინ ჩვენ არ ვიცოდით, რა ამოცანა ჰქონდა დასახული. ეს არ გავდა დაგეგმილ აქციას. Это было мало похоже на Анна რაღაც ნაფიქრ პასუხს. ეს უფრო რაღაც საიტნოც გავდა. И так далее. Вплоть до того, что იქამდეც კი რომ ძალიან სუდად იყო გამართული კავშირი. რაღაც მომენტში командующий 58 არმიის სარდალი артиллерияс батареями ჩემი სატელიტური ტელეფონით უკავშირდებოდა. По моему спутниковому телефону редакционному. შუადღემდე ბრძოლები გარდამავალი უპირატესობით მიმდინარეობდა. მეოთხე ბრიგადის ნაწილებმა ცხინვალის მესამედი აიღეს. ამ დროს უკვე იყო განსაკუთრებული წინააღმდეგობა და ამ დროს ფიქსირდება ერთი სავარაულო ფაქტი, რომ იმ დასავლეთ მიმართულებაზე, სადაც იყო დოლიძე, იქ მეწინავე მეთვალთვალებმა შენიშნეს კოლონა სამშვიდობო ემბლემით და დროშით. რაზეც დოლიძემ მიიღო გადაწყვეტილება, რომ არ ესროლა სამშვიდობოებისთვის, ეს იყო დარიგებული და ეს იყო ინსტრუქტაჟი, რომ სამშვიდობოებისთვის არ გესროლა არანაირად, თუ იქიდან ცეცხლი აიქნებოდა გახსნილი. და ეს კოლონა მოუახლოვდა 51 ბატალიონს და
აი ახლო ბრძოლაში შევიდა ქვედანაყოფი და სამწუხაროდ დაიღუპა თვითონ ბატალიონის მეთაური და საერთოდ ტყობრიდან გამოვიდა მისი შტაბი. გალუანთაზე 58 არმიას შეუერთდა ცხინვალიდან 8 აგვისტოს გამოქცეული ედუარდ კოკოიტი დაახლოებით 202. Значит, дура заходим тогда мы первые, потому что кварталы знаем, все знаем. С ребятами наша связь, чтобы они не стреляли. Я не хочу, чтобы русская мать еще одевала. Давай, мы сами своими силами это сделаем. Войска, это самое. Мы... Единственное, у меня войска идут. Ваши могут с моими быть на броне? Да, да, да. Как да, угодно. Все, все, все. Приказ ему личному составу. Значит, все, кто прошли подготовку в центре БАРС, значит, под командованием Базаева, идут впереди. В город заходим первыми мы. Поэтому действуем слаженно. Смотрим. Выдерживаем всю линию. Все мы прекрасно знаем, какие районы нашего города контролируют сейчас наши подразделения. Вливаемся с ними. Значит, корректируем уже с спецназом. И зачищаем город. То есть официально начало зачистки города Цхинвал. Вперед. Командир, пожалуйста. Все, пошли. Я тебе все пидерка почище дасте, сразу штурмовую так, а уже будет. Дальше, дальше. Первыми поехали мы, вы заправляйтесь, едет, давай. Вернулась из... Дабрунда Калакидан, ухватовис, сада звервочгупи. Хролев спросил, пройдет ли там техника. Квесером и повес рагацкза. Хролома кейтха ту гайулида их техника, мату пасугасером гайулида. Да, эрти колона, асоцдамет хутмета полгиз данакопи, да хлоевит. Оци БМП, ори танки да ори БТРи, да идзернен цхинвалискен. Ам колонам цхинвалам дым мартлаци самияхция, до меуэр бригадис танкебма да артиллериям вершиямшни. Тумца Калакиш сейчас ослышит, пидабир картолебис позиции Эрзгадая. По дороге до улицы Героев эта колонна... Заши колонна Сина Ахмдагубар Шехотрия. Чавуарет, Ор Картул, Аупеткебел Данкс. Танкебис Куэмехи, Чуэнгеником Мартули Маграм, Шигнит Аравинико. Русма Самхедроев Мача Агдес Хумбаребита, Ориве Эстанке Аупеткес. Потом была какая-то скоротечная перестрелка. Могу я навести корагац мсире уртиерц рола? В сторону батальона миротворцев. Шевдек колонам гаагзелак за самшудобу батальонискен. Да, а моменчи да винахером ганатебис бодзептан идгнен картули джарискацеби. Мы где-то во второй колонии. Сардалис, джавшан манкана завискадит. Колонис беоре нацелши. Начался бой в начале колонии. Бдзола дайцкол, мистауши да чуэн могу я холдэн. Чамухтит, дави малет БТРС Горблевшорис. Овидам манкана да чамугойпара. Хеда в Дрегорим Шрода, шуще бюхте бодирум чуэн гвэсрубе. Мы оказались между базой командой. Ахмуштит, команду себе из базы сада картул куэйтевшорис. И сэром мухтит, сролис чуагулши. Сложно понять, что бы происходило, потому что хаос полнейший, отовсюду. Кто ли я рамиз гагеба? Сру ли хаоси? Вот и не агдегеби, эртманец эсуриан. Хути атиметридан. Хедал туебизган рогори хева, адамиян взет ансацмели. Бевган вардам копи. Маграм, асетирам, бирвелат нахе. Ситуация бывала, но в такой впервые оказался. Тут люди стреляют вообще... Халхи Исурис, хути шведи метридан. Эртидаеца, меоре. Мы попытались прорваться. Садет колонист был очень мягкий. Ахмочдаром и к варде без бучкеби. Да, ам бучкевши из хнен картвели сам хедроеби. Они втроем сидели в окопчике. Ну, сам не ихнен сангарши. Организовала дисроднен. Эрти я расстанидан. Схуеби монацулеоби дисроднен. Вот Пономаренко. Пономаренком и срулак умбара. А петкеба миссини хайрши яция. Эчуэнган отхи метрис мошоребит хдебода. Вот так от меня. Их подкинут. Исини чуэнгу эсроднен. Хайрши ру мацы а петкебам тоджине биви чамуварнен. Когда мы перебежали туда... Матат гилас гадавирбинет, угуэ нацрис мэрэби югнен. Цути царга сула рац мокуднен. Минуты не прошло, как они умерли. Цхинвалши русули армии знахуаны нацелеби шесвис мцтелова чайшала. Тели омис განმავლობაში ეს ყველაზე სისხლიანი შეტაკება გამოდგა. Ქართველებმა მოკლეს 22 რუსი ჯარისკაცი და დაჭრეს 75. უცნობია ქართველთა მხრიდან მსხვერპლის რაოდენობა. ამავე ბრძოლაში მძიმედ დაიჭრა არმიის სარდალი ანატოლი ხრულოვი. დაჭრილი გენერალი
ძლივს გააცალეს სიხაურობას. ის ჯავაში გადაიყვანეს. იქიდან კი ვერტმფრენით რუსეთში. 52 არმიის სარდლისათვის ომი უკვე დასრულებული იყო. Ამის შემდეგ გამოჩნდა შედარებით დიდი კოლონესკუ ორგანიზებული იყო, რომელიც მოდიოდა უკვე ხეთაგუროვის მიმართულებით. მინდორზე მახსოვს 4 BMP, რომელიც გადმოვიდა და შემდეგ უკან მას მოყვებოდა დანარჩენი და ჩვენ მოახდინეთ მათი განადგურება. იმავე საათებში გამართულ საარტილერიო დუელში რუსულმა ძალებმა სერიოზული დანაკარგები განიცადეს. ქართველების ჭურვები ზუსტად ხვდებოდა მოწინააღმდეგეს. დაუნდობელი ორთაბრძოლა გაიმართა რუს მფრინავებსა და ქართველ მეზენიტეებს შორის. დღის განმავლობაში რუსულმა ავიაციამ დაბომბა კოდორის ხეობა, ონის რაიონი და სენაკი. გორში დაბომბეს სამხედრო ბაზა და საცხოვრებელი კორპუსები. დაიღუპა 14 მშვიდობიანი მოქალაქე. ეს რუსული ავიაციისთვის ადვილი გასეირნება არ ყოფილა. 9 აგვისტოს ქართველებმა 4 თვითმფრინავი ჩამოაგდეს და რამდენიმე დააზიანეს. 9-ში შუა დღისას თბილისის პენტაგონიდან აცნობეს, რომ მოსკოვიდან აფრინდა 6 სტრატეგიული ბომბდამშენი და 20 წუთში უკვე საქართველოს საჰაერო სივრცეში იქნებოდნენ. და აი ამ 6-დან ერთ-ერთი საქართველოს ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის მთავარ ნადავლად იქცა. 22 M3 ქართველებმა ჩამოაგდეს. აქამდე სტრატეგიული ბომბდამშენი საბრძოლო მოქმედებების დროს არასოდეს გაუნადგურებიათ. ეკიპაჟის 2 წევრი დაიღუპა, 1 დაიკარგა. ერთის ქართველებმა ტყვედ შეიპყრეს. არსებული საჰაერო ჰაერსაწინააღმდეგო საშუალებები ძმათმა შეუძლებელი შედლეს. იყო სახეობა ამ საშუალებების, რომლებიც მართლა გაგვითავდა. იმიტომ რომ თუ დავაკვირდებით და ნახავთ იმ სტატისტიკას, რამდენი საფრენი აპარატი მოქმედებდა ბრძოლის თეატრში და შემდეგ მათი ჩამოგდების რაოდენობიდან, ეს სრულიად იყო, რომ ისეთი ინტენსივობით მუშაობდა ეს დანადგარები, რომ წყობრიდანაც კი გამოდიოდა. საომარი მოქმედებების პარალელურად კონდოლიზა რაისი და მისი ევროპელი კოლეგები ცდილობდნენ ქართველებთან და რუსებთან მოლაპარაკებებით ცეცხლის შეწყვეტისათვის მიაღწიათ. 9 აგვისტოს ამერიკელებმა შემოიტანეს წინადადება, რომლის მიხედვითაც დაუყოვნებლივ უნდა შეწყვეტილიყო ცეცხლი. მხარეები დაბრუნებოდნენ 6 აგვისტოს პოზიციებს და რეგიონში შევიდოდა საერთაშორისო სამშვიდობო მისია და დაინიშნებოდა არჩევნები. თბილისი ამ წინადადებას დათანხმდა. თავიდან რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმაც ზოგადად დაუჭირა მხარი ამ ინიციატივას, თუმცა მოსკოვი საომარი მოქმედებების დინამიკას აკვირდებოდა და კონკრეტულ პასუხსაც აგვიანებდა. ანხილოების დებატების დაპირისპირების შემდეგ უშრებს საბჭოში ბატონ ჩურკინთან ასევე მქონდა გულნახდილი საუბარი. შევთანხმდით, რომ რაღაცა უნდა გავუკეთებინა. და ერთადერთი რაც უნდა გავუკეთებინა, შევთანხმდით, კარგი იქნებოდა თუ ლიდერები დაელაპარაკებოდნენ ერთმანეთს. მაგრამ უკვე რუსეთის მხრიდან არ იქნა ეს, ასე ვთქვათ, ინიციატივა მიღებული. 9 აგვისტოს ვლადიკავკაზში ჩავიდა პრემიერი პუტინი. ჩანდა, რომ ის მიმდინარე სამხედრო ოპერაციით ძალიან უკმაყოფილო იყო. უკვე მეორე დღე იყო და რუსულმა არმიამ
ყველა საშუალება გამოიყენა სტრატეგიული მომდევნებისა და ტაქტიკური ჟაკეტების ჩათვლით და ქართულ შეიარაღებულ ძალებზე ვერც გადამწყვეტი უპირატესობა მოიპოვა და არმიის სარდალიც დაჭრილი ძრივს გამოაცალეს ბრძოლისთვის. Ქართული ხელისუფლების ქმედება სამხრეთ ოსეთში რასაკვირველია დანაშაულია. Პირველ რიგში ეს არის დანაშაული საკუთარი ხალხის წინაშე. Საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობაზე მიგანებულია სასიკვდილო დარტყმა. Რაც ნიშნავს, რომ მნიშვნელოვანი ზიანი მიადგა მის სახელმწიფოებრიობასაც. Რუსეთი საუკუნეების განმავლობაში ამ რეგიონში და მთლიანად კავკასიაში პოზიტიურ როლს თამაშობდა. Იყო ამ რეგიონში უსაფრთხოების და პროგრესის გარანტი. Ასე იყო წარსულში. Да, асе იქნება მომავალშიც. ეჭვიც არავის შეეპაროს. Цхинвалис мемртулებით გადაესროლეს მთელი რუსული არმიის საუკეთესო ნაწილები. Параллелურად, აფხაზეთში რუსებმა ნაწილობრივ დაასრულეს სამხედრო ძალების კონცენტრაცია. დღის 3-ის ნახევარზე დაიწყო რუსულ-აფხაზური ოპერაცია კოდორის ხეობაში. თუმცა იქ რთული რელიეფური პირობებისა და კარგად მოწყობილი საფორტიფიკაციო ნაგებობების გამო წარმატებას ვერ მიაღწიეს. Параллелურად რუსეთის შავი ზღვის საზღვაო ძალების საქართველოს ტერიტორიულ წყლებში შევიდა. საღამოს დაეწყო დესანტის გადასხმა ოჩამჩირესთან. ცხინვალისთვის ბრძოლა საღამოს 8 საათამდე გრძელდებოდა. ეკონომიურად ვიჭებო მარტო მიზანზე. მეოთხე ბრიგადამ ქალაქი ვერ აიღო. Ქართულ მონაწილეებმა გადაჯგუფების მიზნით ცხინვალის ის ნაწილის დატოვეს, რომელსაც აკონტროლებდნენ და პოზიციები ქალაქის შესასვლელთან სიმაღლეებზე დაიკავეს. 10 საათზე მეორე ბრიგადამ წინ წაიწია და დაიკავა სოფელი ტბეთი. დღამე რუსებმა კიდევ ერთხელ სცადეს ძალის გზიდან ცხინვალში შეჭრა, თუმცა მეორე ბრიგადის ცეცხლის ქვეშ მოექცნენ. ეს არის წინამდგომი სავარაუდოდ სატანკო ქვედა ნაყოფი უნდა ყოფილიყო. Რომელსაც უკან მოყვებოდა ასევე არეული იყო სხვა ერთეულები მოწინააღმდეგის როგორც ტექნიკა და იმ დროს დაახლოებით 1 საათი ხდებოდა ჩესმირმათი დამშავება. თუმცა ქართული არმიის რესურსი უკვე ამ უძურის პირას იყო. ფაერსაც წინააღმდეგის საშუალებები გაუჩერებელი მუშაობის გამო პრაქტიკულად წყობრიდან გამოვიდა. დანარჩენი საბრძოლო მარაგიც მალე გათავდებოდა. რუსულმა ნაწილებმა მოახერხეს ძალის გზის დასაწყისში საბრძოლო მწკრივზე გაშლა და არტილერიის განლაგება. ჩრდილო კავკასიიდან და აფხაზეთიდან გამოწყურცელი ტაქტიკური რაკეტების მოსაგერიებლად ქართულ ნაწილებს საშუალებები არ გააჩნდათ. ამასთანავე დაუსრულებელი კოლონა შეუფერხებლად მოემართებოდა ჯავის გზაზე. ისინი უკვე 9-ში ფრობდნენ იმ უპირატესობას ერთ ჰაერიდან და პრაქტიკულად 9-ში საღამოს ისინი ახერხებენ თავის ძალების გაშლას და თავის ტაქტიკაში მოყვანას ამ ყველაფრის. აფხაზეთიდან კი მეორე ფრონტი სულ მალე გაიხსნებოდა. 10 აგვისტოს გამთენიისას სარდლობა და უშიშროების საბჭო პრეზიდენტ სააკაშვილის მეთაურობით გორში შეიკრება. ამას ესწრებოდა თითქმის ვერ ვიტყვი ახლა სრული შემადგენლობა თქო, მაგრამ იმ ადამიანებისა, ვინც უშიშროების საბჭოში არის. ეს არ არის გადაწყვეტილება მარტო იქიდან, რომ ეს უნდა მიიღოს იგივე მთავარსარდალმა, იგივე გენშტაბის უფროსმა თუნდაც. მაგრამ სამხედრო თვალსაზრისით ის, რომ ჩვენ იქ შეიძლება ყოფილიყავით 9-შიც, 10-შიც, 11-შიც, ხაზზე, იქნებოდა ძალიან დიდი დანაკარგი, ბრძოლა იქნებოდა. აი სასტიკი, ასაც შეიძლება, მაგრამ ქართული შეიარაღებული ძალები ამ პოზიციებს თავის ფასად შეინარჩუნებდა, მაგრამ შეიარაღებული ძალები აღარ იქნებოდა. ძლიერი ამ არგუმენტების და მთელი ამ განხილვის შედეგად მე ძავთანხმდი იმას, რომ უნდა მიგვეცა ჩვენ ბრძანება შეიარაღებული ძალებისთვის უკან დახევას. მთელი ღამის განმავლობაში გრძელდებოდა საარტილერიო დუელი. 10 აგვისტოს გამთენიისას 3000-ზე მეტმა ტანკმა და 10000-ზე მეტმა რუსმა ჯარისკაცმა გადაკვეთა როკის გვირაბით. დილის 4 საათზე რუსული ჯარი დიდი ლიახვის ხეობაში შევიდა და უკვე ქართველებისაგან დაცლილი ცხინვალისაკენ აიღო გეზი. დილით ქართულმა ნაწილებმა უძოლულად დატოვეს პოზიციები და ცხინვალის რეგიონის ადმინისტრაციულ საზღვართან განლაგდნენ.
საქართველოს ხელისუფლებამ ოფიციალურად გამოაცხადა, რომ საბრძოლო მოქმედებებს წყვეტდა. ამ ნაბეჭდით თბილისი იმედოვნებდა, რომ რუსები წინ აღარ წაეწევდნენ. თუმცა კრემლში სხვა გათვლა იდო. თბილისის 6 საათზე რუსულმა ავიაციამ დაბომბა კოდორის ხეობა. პარალელურად დასრულდა რუსული სამხედრო ქვედანაყოფების კონცენტრაცია აფხაზეთში. აქ თავი მოიყარა 9000-მა ჯარისკაცმა, 350-მდე ერთეული მძიმე ტექნიკით. 10 აგვისტოს დილით კოდორის ხეობა დატოვეს ქართულმა სამხედრო ქვედანაყოფებმა და მოსახლეობამ. მე დღესაც ემაზრდებოდა და მაშინაც ვიდექი ამაზე, რომ ჩვენ იქიდან ნაწილები უნდა გამოგვიყვანო. თორემ ჩვენ პირწმინდად დავგარგავდით იქ ნაწილებს და წარმოიდგინეთ განცდა, როდესაც სიკვდილზე გაწირული, იცი რომ ნაწილი გაწირულია პრაქტიკულად და არანაირი, არც მისი მომარაგების, არც მისი დახმარების არანაირი საშუალება არ არსებობს. მე ამბძანებას ვერ გავცემ. დღის 12 საათზე გაეროს უშიშროების საბჭოს სხდომაზე დასავლეთის ქვეყნები დაჟინებით ითხოვდნენ რუსებისგან საომარი მოქმედებების შეწყვეტას, თუმცა უშედეგოდ. 10 აგვისტოს თბილისისაგან გამოემგზავრა კონდოლიზა რაისის თანაშემწე მეთიუ ბრაიზა. Do whatever you can to გააკეთე ყველაფერი, რომ ქართველებს გაუმყაროს საკუთარი თავის რწმენა. დაუჭირე მხარი, რადგან რუსეთი შეიჭრა საქართველოში. ეს კი საერთაშორისო კანონმდებლობის დარღვევაა. რუსეთის მიზანი პრეზიდენტ სააკაშვილის შემოგდება, რაც ასევე საერთაშორისო კანონმდებლობის დარღვევაა. გაუწიე კონსულტაცია, გაიაზრე მდგომარეობა, მომახსენე მე და მოემზადე ჩემი ვიზიტისთვის კვირის განმავლობაში. როდესაც იმედია ცეცხლის შეწყვეტა მოხდება. ვიქნები ჩართულნი ამ საკითხში, რომ დავარწმუნოთ საქართველო დათანხმდეს ცეცხლის შეწყვეტას. შემდეგ უნდა განვიხილოთ ის საფრანგეთთან, როგორც ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანასთან. ეს უნდა გამეკეთებინა. არ მქონია სპეციფიკური მესიჯი კონდოლიზა რაისისგან. თუმცა თბილისამდე ჩამოღწევა ადვილი არ იყო. რუსული ავიაცია გაუთავებლად ბომბავდა საქართველოს აეროპორტებს, რადარებს. როდესაც ავედი თვითმფრინავში და როდესაც უკვე ხურავენ კარს, დამირეკა ჩემმა მეუღლემ. მითხრა თბილისის აეროპორტში განადგურდა რადარიო. ბორტგანცელებს ვკითხე, თუ იყო ეს სიმართლე? მიპასუხა, მართალიაო. ვკითხე, მაინც მივფრინავთ? მიპასუხა, დიახ, მივფრინავთო. ვკითხე, რატომ? მიპასუხა, ჩვენ ქართველები ვართ, ყავს შესანიშნავი პილოტები და უნდა გავფრინდეთო. შემდეგ წავიდა და მთელი ბოთლი ღვინო მომიტანა. მიტყვა, ეს შესაძლოა დაგჭირდეთო. დღის 3 საათზე რუსულმა არმიამ გადაკვეთა სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციული საზღვარი და მცირე ბრძოლებით 5 საათზე დაიკავა სოფელი მეღრეკისი. პარალელურად რუსული და აფხაზური სამხედრო ნაწილები ენგურის ხიდის გასწვრივ განლაგდნენ, ხოლო ღამით სამეგრელოში შემოვიდნენ. 11 აგვისტოს რუსებმა გორისა და სამეგრელოს მიმართულებით დაიწყეს შეტევა. სამეგრელოში ქართული ჯარი საერთოდ აღარ იდგა. ქართულმა ნაწილებმა ცხინვალთან თავდაცვითი პოზიციები დაიკავეს, თუმცა მოწინააღმდეგის შეჩერება ვერც აქ შეძლეს. რუსეთის შეჩერებას ვერც საერთაშორისო თანამეგობრობა ახერხებდა. თავიდან რეაქცია ესეთი იყო, რომ მოდი ყველა ამერიკის მოქალაქე გავიყვანოთ. მე იყო გადაწყვეტილება, პირველი გადაწყვეტილება, რაც ქონათ, რომ სააკაშვილი გამოიყვანოთ. ჩვენი სამხედრო რესურსების გამოყენები და მის მთავრობა, რაც უთხარით, თუ კარგად იყავით. 11 აგვისტოსავე თეთრ სახლში პრეზიდენტ ბუშთან უახლოესი გარემოცვა შეიგრება. ამერიკელები ისეთი შეზღუდული ჩარევის გეგმას განიხილავდნენ, როგორც იყო როკის გვირაბის დაბომბვა ან წეტილოვანი დარტყმები. თუმცა ვაშინგტონში კარგად ესმოდათ, რომ ის თავისუფლად შეეძლებოდა გადაზრდილიყო ფართო მასშტაბიან დაპირისპირებად რუსეთთან. რა შეიძლება გაეკეთებინა თეთრ სახლს ისეთი, რომელიცაც საქართველოს გადაარჩენდა? ჩვენ მხარს ვუჯერდით საქართველოს. ამის შესახებ ნათლად განაცხადა პრეზიდენტმა. რაც შეეხება ძალის მიერ ჩარევას, სამხედრო კონფლიქტში ჩარევით მოწადინებულები არ ვიყავით. საბოლოოდ ვაშინგტონმა უარი თქვა სამხედრო ჩარევაზე. რუსეთთან მოლაპარაკებები საფრანგეთმა ითავა. თუმცა ნიკოლა სარგოზი ფიქრობდა, რომ თუ კრემლში თბილისის აღება უკვე გადაწყვეტილი ჰქონდათ, წარუმატებელ დიალოგში ჩართვა მის ისედაც შერყეულ პოლიტიკურ იმიჯს საერთოდ ბოლოს მოუღებდა. იგი მხოლოდ ვაშინგტონთან და მოსკოვთან ორდღიანი მოლაპარაკებების შემდეგ დათანხმდა შუამავლის როლი ეკისრა. პრინციპი
основной смысл, а я ведь все... Лайс Акитхи, Ганмихиле, Чуэнс Партнио Рептен. Ганмихиле, Америка Лептен. С немцами, Герман Лептен. Французом. Рангептен. Потом Саркозистан, Румелмац конфликт, и смогу арабаши дидиц улилища и тене. Радган мас арше ешин да чамос улиц, да агана Сартхис квеш тависи авторитеты. Маху Марицу дарам дехас гагзал дебода конфликтин. Асетун дгумарю баш чарева узхо квагнес президент истуис холотуис ртулия. Асером, хвела мадгас, ара саджарут конда, мартиби позиция. Мы понимаем, что... Квес мисером мохта сам хедру агрессия. Допущена военная агрессия. Амазе, чуен арсаубро. Ткуен твитон гаэргуетик. Шеецадет, исе гаагетот ром, меди аравини танжебодес. Да ром, чуени партнеори дамшитес. Эсэ ко позиция. Ромасац, чем тан пириспир сауврисас, птхилад апиксиребден. В беседе тет-а-тет. Тетмет агустос дгиз болусатуис русебма урамде муахциес. Холу дасавлетит, тренат муахтинес самагрелос окупация. Параллелурат Кодорис хаобисаген ори мимартулебит дайцгэ шетева. Картулма сардлубам, шеэрэгэбули залэбис Тбилисис гашэму тамуқлиц гададжгоделеба мийэго. Ахлам тавари иго деда халакис гададжэ. Чуэн мушаобт. Тэл сайташурис танаве губробастан, маграм миндэг бирдабит итхат. Джэджэробит мадган вигэбт, холод бэвр ситхвас, дабиребас, моралур хардачэрас, гуманитарул твирц вицхэбт вигэбас, маграм чуэн гуинда бэврат упро мэти видрэс. Шиачэрон абсолютно тавашобули, тавзэ хэлагэбули, габруэбули, барбароси агрессори, ромелиц шэмосулия сакартвелос вицацгалц. 12 августос моцинаамдэгэм гория иго да сакартвело ор нацидат гахличэ. Ахлайса контролебда агмосавлет дасавлетис мтавар магистралс, мтел самегрелос. 12 августосаве шевида Кодорис хеобаши. Русебма стабзолу мдгомареобаши моиқванес сомхетчи гантавсебули гюмрис самхетро база. Джуарис ухот эхиртан да Дагестани сазвартан тави моуқарес даматебит нацилебс. Дгиз болос русулма армиям горидан агмосавлети цаицияцин. Ашкара игором шемдеги самизне Тбилиси иго. Телма картулма армиям тави моиқара дедахалактан да цриули тавдацвис позиция дайкава. Ахла картул сахамцепос мтавари гамоцда унда чаебаребин. Михаил Саакашвили титкмис гамоува мдгомареобаши агмочинда. Он после обеда садилис шемдег мирекавс. Телефонирует и... Холотвис хангзлюви саубраби конда. Миндинаре Моленевзе. А то Ахлагейм. Разговор начинается не здоровый. Арц момсалмебия. Камарджоба царудхомс. Ничего. Царту дарабери. Слышу так. Месмис. Голос. Резонанс. Резонанс улихма. Первую реплику. Первую реплику чейзлеба им вжелон. Состояние президентис Гомареобазе. Его отношение к происходящему. Из дамоги дебулебазе. И сам бобс. Эспирули праза. Они идут на Тбилиси. Истини модиан Тбилиси. Я говорю, Миш, подожди, подожди. Вы обнови, Миша, дай сады, дай сады. Чем я могу помочь? Речем из Лия, так Ахмару. Он говорит, приезжай. Исм Басохопс, чем буди? Я говорю, сейчас собираюсь и лечу. Чем деги кёгнис метаури, виштанац Михаил Саакашвилма исаубра, Литвис президенти Валдас Адамкуси иго. Даурэгэ Латвийс президентс Литвис, конда кавшири Полонетис президентан, агмовачинет ром. Им шемтховашицки, ту цави додит сакартвелуши. Уэхнебода проблемеби. Радган ром мигвэхцвият, квэнс квэганамдэ. Унда гадагвэ прина Белоруси иставзэ. Соредагда ицхо проблемеби. Санам шевикрибе будит.
Белорусыйдан гвацнобес, რომ საქართველოში მიმავალ თვითმფრინავებს თავიანთი საჰაერო სივრცის გამოყენების ნებართვას არ მისცემენ. Ასე რომ, ლატვიის და ესტონეთის პრეზიდენტები შემომიერთდნენ და გავფრინდით ვარშავაში. Შემოგვიერთდა პოლონეთის პრეზიდენტი, გადავფრინდით ყირიმში, რომ წამოგვეყვანა იუშენკო. Yushchenko, President Yushchenko. Машин, როდესაც აღმოსავლეთ ევროპის ლიდერები თბილისში წამოსვლის ვარიანტებს განიხილავდნენ, მოსკოვში ჩავიდა ნიკოლა სარკოზი. Მან იცოდა, რომ კრემლში მძიმე მოლაპარაკებები ელოდა. საფრანგეთის პრეზიდენტი დარწმუნებული იყო, რომ კრემლში უკვე საქართველოს ახალი მარიონეტული მთავრობა იყო დაკომპლექტებული, რომელსაც თბილისში ხელისუფლება უნდა ჩაებარებინა. Саркози Медведевтан შეხვედრას დაესწრო პრემიერი პუტინს. Რუსულ მხარეს სურდა აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის სტატუსის განხილვა დაეწყოთ და ცეცხლის შეწყვეტის შემდეგ ბუფერულ ზონებად შეენარჩუნებინა ოკუპირებული ტერიტორიების ის ნაწილებიც, რომელიც სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის ადმინისტრაციული საზღვრის მიღმა ჰქონდა დაკავებული. ეს საქართველოს პრაქტიკული დაპყრობა იყო, რომელსაც მალე ხელისუფლების შეცვლა მოჰყვებოდა. რაღაც მომენტში პრეზიდენტი სარკოზი წამოხდა და მთლიანად მოლაპარაკებების დატოვებასაც აპირებდა და აღელვებული და ემოციური ისე უნებოდა რუს კოლეგებს, რომ სუვერენული ქვეყნის კაპიტულაციაზე ის პირადად ვერ დათანხმდებოდა და ხელს არ მოაწერდა. ამ დროს აღმოსავლეთ ევროპის ხუთი ლიდერი საქართველოში გამოსამგზავრებლად უკრაინაში შეიკრიბა. Თუმცა არც უკრაინიდან გამოგზავრება აღმოჩნდა ადვილი. თვითმფრინავში ასული პრეზიდენტები ამოუტელოდნენ თბილისისაკენ გამოფრენას. Но мы сидим в этой тушке. Велодобит 1 საათი. Сейчас нам не дают коридорს არ გვაძლევენ. დავიდა 2 საათი, ისევ არ გვაძლევენ. 3 საათი გავიდა და ისევ არ გვაძლევენ კორიდორს. Ვდებით რომ უკვე ამდება. И ночью гамитам рейси შესრულება და იქამდე მიღწევა очень сложно. Ძალიან რთულია. Понимаешь, что военные Вдебит რომ სამხედრო მოქმედებებია. Который мы будем Территория არ არის უსაფრთხო. Ну и не არ არსებობს კეთილი ნება ამ კორიდორის უზრუნველსაყოფად. И мы тогда меняем решение. Შევცვალეთ გადაწყვეტილება და берём ავიღეთ ანკარაზე გაფრენის ნებართვა. Анкару. Потом იმისთვის რომ შემდეგ კავკასიით შემოგვევლო საქართველოსთვის და დავშვებულიყავით სადღაც აზერბაიჯანში. Но с пожеланием ближе к границе. თბილისელები რუსთავაზე იყვნენ შეკრებილნი. Да президентების ჩამოშტვას ელოდებოდნენ. ახლა მთავარი იყო ქართულ ხალხს დაენახა, რომ მარტო არ არიან. Наша идея была такая. ჩვენი იდეა იყო ასეთი და ჩვენ დარწმუნებული ვიყავით, თუ რუსები წამოვლენ თბილისისკენ, თბილისში მე ვსტანიმ. დავდგებით ერთ-ერთ გზაზე და этим самым. ასე გამოვხატავთ. ბალტის ქვეყნების თავისუფლება წნება თბილისში. დღეს პოლონეთის თავისუფლება ხვალინდელი წნება თბილისში. უკრაინის ხვალინდელი თავისუფლების საკითხი წნება დღეს საქართველოს თავისუფლებაში. ჩრდილოელი მეზობელი ფიქრობს, რომ პატარა ერები უნდა დაიპყროს. აქ ვართ, რომ ვუთხრათ არა. ვესმის, რომ შემდეგი შეიძლება იყოს უკრაინა, მერე ბალტიის ქვეყნები. Полоски чем и кветана. Полонети.
Ак არის ნატოს წევრი 4 ქვეყანა. Украина, რომელიც შესაძლოა მალე გახდეს ნატოს წევრი. Აქვეა Саркозиც, მაგრამ ახლა აქ ნატოს წევრი 27-ვე ქვეყანა უნდა იყოს. Დღეს ყველა, ვისაც დემოკრატიის და თავისუფლების სამს ამბობს, მე ჰარტველი ვარ. Андрос Московида Тбилиси უკვე Николай Саркози ჩამოვიდა. Им документис მიხედვით, რომელიც მან ჩამოიტანა, აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის სტატუსი რჩებოდა ღიად და ის განხილვის საგანი უნდა გამხდარიყო. Და მეორე, რუსული არმია აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის გასწვრივ უფერული ზონების შექმნას აპირებდა. სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის სტატუსი რჩება ღია, ესე ჩანაწერი იყო და მომავალში განისაზღვრება მეექვსე პუნქტი. მომავალში განისაზღვრება საერთაშორისო მონობრების შედეგად. პირდაპირ კოსოვო. Да, ну, фактически это არის საქართველოს დაყოფა. Წერია რუსების მოკეთ შემოწოდო დოკუმენტი. Ну, Саркози ხვდება, რომ კარგი არაფერი არ არის, მაგრამ რუსება ეს დაუდეს და მითხრა, რომ მე ეს არ მომწონს, მაგრამ ეს არის რუსული შემოთავაზება. გინდა მიიღე, სხვა მხრივ ეხა ჩვენ ჯარისკაცები არ აყვასო და გეხმაროთ. ხოლა აქ რუსები იქნებიან, შენ ნაღდა შენი მოკლა უნდა პუტინმა თქვა, რომ დაკიდებს ხეულის ნაწილები და დაკიდებს. სერიოზულად და Саркози გასტუკით არყია. Путинმა რო ჩამოვიდა თვით ფინალზე დიდი შტაბეჭდების ქვეშ იყო და მითხრა რომ ნამდვილი ზომბია პუტინი და ძალიან საშიშკაციაო და შენ ხო მოკლავს ყველას მოკლავს და დახოცავს თბილისს აიღებს და თქვენ საქმე წასული რა ვქნა ე აი ეს არის დოკუმენტი მოაწერე ხერხი მოთხარე ცოტა წაიღე ეს დოკუმენტი არ მოაწერე მოაწერა, რატომ არ მოაწერა, მაშინ ეს მოხდება. მოხდება, მოხდება, დავხვდები ხა რა, რა გინდა რომ მე მოვაწერო ხელი საქართველოს ტერიტორიის დაყოფას. მოლაპარაკებები პრაქტიკულად ჩიხში შევიდა. Саркози შეეცადა მედვედევთან დაკავშირებას, თუმცა განუცხადეს, რომ რუსეთის პრეზიდენტს სძინავს. 2 საათის შემდეგ საფრანგეთისა და რუსეთის პრეზიდენტებს შორის მაინც მოხერხდა საუბარი. მედვედევმა Саркозис უთხრა, რომ თანახმა იყო სტატუსისა და ბუფერული ზონების საკითხი კომპრომისულად მოწესრიგებული. Саркози მოსკოვში გაემგზავრა, სადაც ხელი მოეწერა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას, ხოლო ევროპელმა ლიდერებმა თბილისი დატოვეს. და აი ამ დროს, შუაღამისას, რუსული ტანკები გორიდან დაიძნენ და გეზი თბილისისაკენ აიღეს. ჩვენ დაუკავშირდით კონდორიზე, როგორც ხედავთ, დაუკავშირდით ლავროვს და უთხრა რომ და ჩვენ უკითხეთ რა არის მიზნები თქვენი ოპერაციის. ძალიან გამოცდილი იყო ხა ტავტი და არც შეშარა კაცი არ იყო, მაგრამ ძალიან უყვარდა საქართველოს და აიგო ძალიან განიცდა იმას რაც ხდებოდა და მოვიდა ესე კანკალებს და დაუკავშირეთ მოთხრა რომ შევხედე ამის კარგად რა გითხარ გითხრაოთ რა არის მათი სამხედრო ოპერაციის მიზნები და რა არის მოთხრა საქართველოს სრული განადგურება full annihilation of Georgia მე რა თქვი რა ვთქვი ჩვენ ჯერჯერობით ფიქრობთ პასუხს ხო მოთხრა იფიქრეთ ხა ხო მე მედბრაიზე მოვიდა თქვა რომ თვითფინავი არის ჩვენიო და რუსები გვობნებიან რომ გავწიოთო აეროპორტ სასაფრენზოლიდან უნდა დავბომბოთა მე ხეთქვი რა საპირე უნდა გავწიოთ მოთხეთ ხო რა ვთქო რა რა უნდა გაციოთ საერთოდ რას მეუბნე რამერო იყოს მეაქავარო და თქვენთან და დავიცა და მოკლები ამ სასახლეში მოთხა აი ზუსტად მაგის მოსმენა მინდა ამერიკელი დიპლომატისგან რომ შენ გაგვაქტი ახლა კიდე არ სწორედ ამ დროს როდესაც საქართველოს პრეზიდენტს ყველა იმედი გადაწრული ჰქონდა შედგა ბოლო საუბარი მიხეილ სააკაშვილსა და ჯორჯ ბუშს შორის როგორ ახარ მიშა არ ფლად კარგად ვერაო ხო და მანამდე ეძახოდა რომ სულ ყველაფერი კარგად იქნება რაღაცა ეხა ეს ის და მეუთხარ მე ფლად კარგად ვარ თუ არა მაგას მნიშვნელობა არ აქვს მაგრამ აი შენ როგორ ახარ მოთო შენ როგორ ახარ მეუთხარ ის რაც მამაშენის დროს დაინგრა საბჭო კავშირის შენი პრეზიდენტობის დროს აღდგება და შენ როგორ იძებ ამ შენს და მარტო თონს ხმას აუწია ხა მართლა და ნუ მიყვირი ესეთ რეაქცია ჰქონდა ეხლა აი დაგოცეთ ნახე მომეცით რა და გიმეთ ამ სამთაე და დაინახა და აი 13 აგვისტოს პრეზიდენტმა ჯორჯ ბუშმა სპეციალური განცხადება გააკეთა გავეცი რამდენიმე მითითება იმისთვის რომ მოახდინო ქართულ ხალხთან სოლიდარობის დემონსტრირება და ხელი შევუწყო კონფლიქტის მშვიდობიან მოგვარებას ვაგზავნი სახელმწიფო მდივან რაის საფრანგეთში პრეზიდენტ Саркозистан მოსალაპარაკებლად შემდეგ ის განგზავრება თბილისში
Садац из пирада да адастурекс, Америки шертебули штатебис, упирубом хардачерас сакартвелос демократи улад арчеулим тавробисадми. Могзавробисас из гаакзелепс чвенсен стелобас ром гаэртиену стави супали самхару. Тави супали сакартвелос дасацават. Асеве дававали тавдацвес мдиванс Боб Гейтс, хуманитарули миси из дацгеба. Ромелиц икнеба ганхорцелебули шертебули штатебис самхедроебис мир. 13 августос, президент Бушис ганцхадебис шемдек. Сакартвелосакен дайзра америкули флоти да самхедро авиация. Москвама мкапио гзамнили миго Вашингтонидан, ром Тбилисис дасацават америкелеби кметити набиджебис гадатгмас ицхебден. 13 августодан самхедро мокпендебеби шецхебен. Умис дгеебши Осман меомребма руси самхедроебис хардаджерит мицестан гаасторес да гадацвес картули соплеби. Темнила дикса от стахутията сам де картвели, помоца сахши да бруме базе русети трем де ува сам. Сабзолу мокпене бе бише дегат, сакатолос придан дай губа от хас тормет и адамия. Акедан, а сот хмат ста отхи, сам хедро да полиция ли, ходо, ора сот старо само кало купи. Русети с дана карге би зрушти рау денуба уцнобия, гадган, сам джет гаму кое канебул официалур монаце мепши, суада сват ципребия могонили. Тунца арцет матганши да гобутарецхи самоцда тертмец арагематеба. Да хлобит астромоздавати адамиони гардаецвала осхоли мхридан. Маграм даузустебелия мачорис вин иго меомари да вин шудобияни мокалаке. Покажите результаты голосования. 2008 წლის სექტემბერში რუსეთმა აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი დამოუკიდებელ რესპუბლიკებად გამოაცხადა და იქ სამხედრო ბაზები განათავსა. Ам набиджит русети шеецада сакартвелос территориазе қоплис легитимуроба райме формит моихтина. Я подписал указы. Ме мовацере хели абхазетиса да самхрет осетис ахиаребис бдзанебас. И независимости Абхазии. Шехеде чедегебс. Чедеги исаром. Русетма ахиара самхрет осети да абхазети. Эс мати диди михцева. Соплюс рамден маквегана магиера Абхазети да самхрет Осети. Эс карга дахцерс, ту рахтеба. Цлеби гавиде. Да белорусмацки арагиера Абхазети да самхрет Осети. Ис агиера урма латиноамерикул маквегана. Да эса. Кони азрит, эс гамарджуба ту, марцхи, саэрто драву цодот, амас. Эс проблема русетис твисац, сакартвелос твисац, абхазетис твисац, да самхрет русетис твисац. Эс мгомаре ова ара болон де могваре боли, эс удавот проблема. Армовик сеуди, кетил синдиси, рац хуаг варад ром меткуа. Чуэнеб квалификация рчеба уцулели. Ис аге боли, а саэрта шеорисо каном де блобис, саэрто принципем зеда гаэрос сезде базе, тавдацвис упле базе. Мат шеорис хуаг вегнис территориазе пасухис гацеми шесазел блобазе. Асетирам, историй с манзелзе хтебуда, да, сам сухарот кидел хтеба. Бориата Срвацелс, Еврокавшири Смир, шейкмана дамок и дебели комиссия. Ромелмат, он мисс дацхабис мизезе бише исцавла. Ангариши Ганвацхадет Ром, Уэлам Харем, Даргуя Сайрта Шорисок, Аним Деблоба. Шесабамисат, Уэлам Харес, Мачорис, Абхазепс, да самхред Осепс, Егецреба, Пасухизм Геблоба. А себе вацхадевт ром. Саэрташорисо танамегобробасац эгизреба. Пасухис геблобис цили. Имиствис ром дроулат армиго шесабамиси зомеби конфликтис шидобианат могуаребиствис. Мюхедават имиса ром сакартвелос НАТОში გაწევრიანების ვადამ გაურკვეველი დროით გადაიწია. Ქვეყანა მაინც ცდილობს евроатлантикур сирцерстан даахлоебас эс ყველაფერი ეხლა არის გძელდება ომს აქვს სხვადასხვა ფორმები საინფორმაციო ომი იურიდიული ომი რეფორმების ომი განვითარების ომი ომი ცუდი სიტყვა შეიძლება მაგრამ ეს დიდი ბრძოლაა ჩვენ და საქართველოს არ ჭირდება ცხელი ომი ჩვენ ამ ბრძოლებს ბევრი რა პატარა ბრძოლა ამასობაში მოვიგეთ ამ წლებში მაგრამ ახლა მცდელობა ყველაფერს უკან დაბრუნებს. Ეს არის ახლა ყველაზე დიდი საფრთხე საქართველოს. ჯორჯ ბუშის თანამდებობიდან წასვლის შემდეგ
Тетрис Сахлис активури агмосавлури политика дасрулда. Сакартвелома дагарга ис диди мнишнелоба, расац Америкис шеертебули штатеби аничебда ам патара кваханас. Арвицири акт моазребули русепс да Путинс. Ис имкицевс хелисуфлебас да фикроб, овалтвис амискен исрафуда. I don't have that much confidence in the Obama administration. Obama's administration, America's shareholders, the state's interests, and the Dutch's interests, in terms of how they assert their interests. Obama's administration is running with the view that the administration functions. Shareholders, the state's interests, positions, and the U.S. presence, especially for example. Pickrobes did this too. And I think it's obvious that the Dutch's to America's shareholders, the state's interests, are going to be obvious. Шореул цертилебши. Пикроб чуен амискену да ми висрафодет. Схвебиствуиски ес иса салмебели унда икус. Аграм арам гония президент Обама самис самдес ис дилопс шеям цирус Америки шертебулу штатебис роли им соплиоши. Пикроб ес диди шецтома. Орията струвацелс, сакатуностан омит Путин маачуна. Ром Русети брундеба им географијул сирцеши сајденат од хмотста атјанец левиз да сацкеши. Сапчуда кавширис дашли шемдек камовида. Сакатурос територија бис окупација. Путинис идеологијис мирдеуре бисатвис одста мерте саугуниши мухтари ходазе ништеловани молена. Мати азрит. Ес Русетис сахамцифо цивилизацијис агдгенис чешмарити да сацкесија. Русетис пириспир дачелили сакартвелом. Дрес холаут стрилопс, сакутари адгили модземнос, соплиос руказе. Тумца кеханас цин, черкидев, дидика модзове пиелис.